სამამშვიდობის დღეს 4:00 და 21:00-ზე და 20:00-ზე ტელერადიო კომპანია რიონის პირდაპირ ეთერში თქვენ უყურებთ ტოკ-შოუს ობიექტური აზრი მე ალზა ჩუბინიძე ვარ. 6 თვით ადრე გამოცხადებული თარიღი ფოკუსი საჯილდაო ქვა თუ შანსი პარტიებისთვის. 2016 წლის საპარლამენტო არჩევნები 8 ოქტომბერს გამართება. ბევრი კითხვის ნიშანი, არაერთგვაროვანი შეფასებები და მაინც უკვე დაწყებული წინა საარჩევნო კამპანია. ოქტომბერი 4 წლის შემდეგ წინა საარჩევნო სამზადისი, მოსახლეობის განწყობა და ხელისუფლების რეიტინგი დღევანდელი გადაცემის თემა და გადაცემის პირველი ბლოკის სტუმრები ქალბატონი ნატო ქათამაძე, რესპუბლიკური პარტია, ბატონი კახაქორიძე, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა და ბატონი გოგი ხაზარაძე, თავისუფალი დემოკრატები. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. ინტერაქტივის კითხვა, იყლო თუ არა ხელისუფლების რეიტინგმა, დარეკეთ ეკრანზე მითითებულ ნომრებზე და დააფიქსირეთ თქვენთვის სასურველი პოზიცია. მადლობთ კიდევ ერთხელ. ბატონო კახა, არჩევნების თარიღი 8 ოქტომბერი. გარაერთგვაროვანი შეფასებები. ყველაზე მწვავე განცხადებები მაინც ნაციონალურმა მოძრაობამ გააკეთა. თქვენი აზრით რა არის ეს? ეს არის ფოკუსი ერთგვარად პრეზიდენტის ნაბიჯის გულისხმობთ. ეს არის შანსი პარტიებისთვის მიცემული თუ ეს არის საჯილდაო ქვა, როგორც ასევე თავისუფალი დემოკრატების წარმომადგენლებმაც განაცხადეს? მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს დანამაყურებელს. ვისარგებლეთ ჩვენ შემთხვევით თამდეგ ხარებას მიუღილცავ ჩვენს. მადლობთ. ქვეყანას, ჩვენს თანამოქალაქეებს ყველაზე მეტად მშვიდობა ჭირდება ჩვენს ქვეყანას და ძალიან კარგი იქნება ყოველ შემთხვევაში ჩვენი პოლიტიკური ორგანიზაცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობა დაინტერესებულია რომ საარჩევნო კამპანიამ ჩაეროს მშვიდ გარემოში. მე ვფიქრობ რომ აქ თარიღს არანაირი ისეთი მნიშვნელობა არ აქვს. ჩვენ ისედაც ველოდებოდით რომ უნდა ყოფილიყო ოქტომბერში, ვარაუდობდით რომ ეს იქნებოდა 1 ოქტომბრიდან 25 ოქტომბრის შაფით. ასე რომ თარიღის დანიშნვაში განსაკუთრებული არაფერი არ არის. რაც შეეხება ამ თემასთან დაკავშირებით მეტი კომენტარი არ ამბობ, თუ რამე სხვა შეკითხვა იქნება შემდეგ კიდევ. კი ბატონო, ბატონო გოგი, თქვენ როგორ ფიქრობთ? იყო თუ არა ნაჩქარევი 6 თვით ადრე, მაშინ როცა საუბარია რომ რეგულაციები ტექნიკურად ამოქმედდება და ოფიციალურად კამპანია გახსნათ გამოცხადება 8 აგვისტოს. ძალიან ბევრი კითხვის ნიშანია, მაგალითად სამართლიან არჩევნებმა, არასამთავრობო ორგანიზაციების ერთმანაწილმა, სამართლიან არჩევნებთან ერთად ერთგვარად მოითხოვა ახსაგანმარტებები კანონის რომელი კანონით მოხდა გამოცხადება. საუბარია იმაზეც რომ შესაძლოა ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების გამო ხდება ის რომ 8 ოქტომბრიდან ამოქმედდება, უკაცრავად 8 აგვისტოდან. მოგესალმებით ვერიქში ანუ ამ მოწვევისთვის. მადლობთ. ჩემი პოზიცია ასეთია. იურიდიულ ასპექტებში ვერ შევარ ნამდვილად, იმიტომ რომ აქ უფრო კომპეტენცია იურისტების ხედავს. მაგრამ არჩევნების თარიღად 8 ოქტომბრის გამოცხადებას მე რაღაც პრობლემას ვერ ხედავ. თუ პოლიტიკური პარტია მზადახარ, რომ საქმე იყო 8 ოქტომბრისთვის, საქმე იყო 30 ოქტომბრისთვის და არის ნებისმიერ თარიღში საქმე იყო და ერთი ჩემი სუბიექტური აზრია, თუ კი თავიდან გეცნობა როდის არის დანიშნული არჩევნები და თუნდაც ეს 8 ოქტომბერია, ეს უკვე მოცემულობაა და ჩემი აზრით. ეს შეგვარც მაგას ხვდებით თქვენ ეთახმებით პრეზიდენტის განცხადებას, ადმინისტრაციამ ოფიციალურად გამარტა რომ ეს ადრე გამოცხადა, იმიტომ რომ გაცილებით დიდი შანსი ჰქონდათ პარტიებს მოსამზადებლად. მოცემულობა როდესაც ცნობილია და იცი რა როდის აქედან გამომდინარე, აი თუ როდის არის არჩევნები დანიშნული გეცნობა ცოტა მეტი ადრე, ამაში ვერანაირი პრობლემას ვერ ხედავ მე პირადად. კაპტენატო, რესპუბლიკური პარტია ძალიან ბევრი კითხვის ნიშანია. ბოლო პერიოდში განსაკუთრებით საუბარია იმაზეც, რომ შესაძლოა რესპუბლიკელი მინისტრების სიაში მოხვდნენ. ამ შემთხვევაში რას ფიქრობთ თქვენ? თქვენი ვარაუდი როგორია და ზოგადად პარტიამ უკვე აშკარად ყველა პარტიამ და რესპუბლიკურმა პარტიამ დაიწყო წინა საარჩევნო კამპანია. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები ჩვენს მაყურებელს და მეც წინა კითხვას დაუბრუნდები და ვიტყვი 8 ოქტომბერთან დაკავშირებით. მოდი დავიწყებ პოზიტივით და ორივე ბატონს ერთ-ერთ ნაწილში დავეთანხმები. ერთ ბატონ კახას იმაში რომ სამართლიანად ჩატარებაზე მზაობა აქვს და ნამდვილად ჩვენც ამას მივესალმებით. გვინდოდა 1 ოქტომბერსაც და 2012 წელსაც ანალოგიურად ყოფილიყო და მადლობა უფალს რომ ყველაფერი ისე დასრულდა, თუმცა წინა საარჩევნო პერიოდი არც თუ ისე კარგი ჰქონდა და მე ვინედოვნებ რომ ეს საკმაოდ ძალიან მშვიდობიან პროცესს გავივლით და არავის არ ექნება სალაპარაკო და საპრეტენზიო და ბატონ გოგისაც დავეთანხმები ნაწილში რომ აი ადმინისტრაციული მაპატიეთ ისა გამოცხადებასთან დაკავშირებით პარტია მუდმივადო სულ უნდა იყოს მზადყოფნაში, რა თქმა უნდა პარტია თუ გაპრეტენზია და ამბიცია იმაზე რომ მოხვიდე ხელისუფლებაში არ უნდა ქონდეს მხოლოდ წინა საარჩევნოთ და არჩევნებამდე 2 თვით ადრე ეს ამბიცია, თუმცა
მე მაინც ვიტყვი, რომ ალბათ კარგი იქნებოდა, რომ გადაწეულიყო ოქტომბრის ბოლოს, არა იმიტომ, რომ დავშვათ პოლიტიკური პარტიები არ არის ამზად, არამედ იმიტომ, რომ ადამიანები, მოსახლეობა, ძირითადად დიდ ქალაქებში არ არიან ადგილზე, გასულები არიან და მოსახლეობას რომ აგვისტო ისე თქვა. აგვისტო 20 ზაფხულის პერიოდი, მკვდარი სეზონია, მინდა გითხრათ, რა შეეხება იქ 15 სექტემბერს ადგილს მოსახლეობის ინფორმირებულობა რამდენად მოხერხდება? მოსახლეობის ინფორმირებულობა გადართულია. Რა თქმა უნდა, ჩვენ ამას 1 ოქტომბერს უდეთ ჩატარდა არჩევნები, მაშინაც მომობდი და რა თქმა უნდა, რთული იქნება, ვინაიდან ალბათ იქნება სატელევიზიო აი ესეთი ინფორმირებულობა და სხვა ძალიან გაჭირდება, რადგანაც თუ ახლა ქუთაისში არ ჩამოვა სოფლებიდან ამ დასასვენებლად თუ არიან ადამიანები წასული, ბუნებრივია მოკლედ ვერ გაუგზავნი იქ. გამომდინარე აქედან, რადგანაც სწავლაც იწყება და უკვე განათლება სამინისტრომ დაანონსა რომ უკვე 15 სექტემბრიდან იქნება, მაშინ დიდი ალბათობა იმისა, რომ 15 სექტემბრამდე ადამიანები მოსახლეობა არ ჩამოვიდეს ქალაქში და გამომდინარე აქედან რთული იქნება. ალბათ უკვე ცხელი იქნება ბოლო 3 კვირა, მე ასე ვფიქრობ. თუმცა ორი თვით ადრე, არჩევნებამდე ორი თვით ადრე ეს უკვე კამპანია იწყება და კანონი არეგულირებს ამ ყველაფერს. რამდენად არის მზად? და კოალიციაში მიმდინარე მოდი ვიტყვი აქეთ, აი ბატონ გოგის დავეთანხმები იმ ნაწილში, რომ რესპუბლიკური პარტია ყოველთვის არის მზად. სადაგის არ თქვენს რომ რესპუბლიკური პარტია? არა, ბატონ გოგი თქვა რომ პარტიები არის, ანუ დავეთანხმები იმ ნაწილში. ხო, რა თქმა უნდა, ბატონ გოგის დავეთანხმება ალბათ იმიტომ რომ ერთადერთი პოლიტიკური პარტია, მე არ ვამბობ ამას, აღარ არის კახა და შემისწოროს, ერთადერთი პოლიტიკური პარტია ნაციონალური მოძრაობის ოპოზიცია იყო რესპუბლიკური პარტია, სხვა პარტიას მე ვერ ხედავთ ჰორიზონტზე. გამომდინარე აქედან, ნუ ხენს ნურავი, ნახა ქართული ოცნება არც არსებობდა და არც იყო. ნამდვილად იყო რესპუბლიკური პარტია, ოპოზიციური პარტია, თანაც აქტიური ოპოზიციური პარტია, რომელიც სერიოზულ პრობლემებს უქმნიდა ერთიან ნაციონალურ მოძრაობას, იმ კუთხით რომ ინფორმირებულ ხდიდა მოსახლეობას და ამხელდა ერთიან ნაციონალურ მოძრაობას იმ უკანონობებში, რაც ხდებოდა წლების მანძილზე და ნუ გამომდინარე აქედან ვფიქრობ, რომ ჩვენ მზადა ვართ მე პირადად ნატო ქათამაძე არჩევნების დასრულებიდან მეორე დღესვე მე დავიწყე საარჩევნო კამპანია. ჩემთვის არ ყოფილა ის, რომ არჩევნების გამოცხადებიდან დავიწყო საარჩევნო კამპანია. მე მზადა ვარ, მუდმივად ვიყავი და შემიძლია თამამად თქვა, რომ ბოლო 13 წლის განმავლობაში არ ყოფილა დღე, არ ყოფილა საათი, როდესაც არ მეზრუნა და არ მეფიქრა ქუთაისის მოსახლეობის კეთილდღეობას და მათ სამსახურში არ ყოფილიყავი და აღარ ჩამოყვები და დახმარებები გამეწიებია ამ ადამიანებს. ფაქტიურობა იყო თქვენი ხრიდა და კაპიტან ატო ასე ვთქვათ, რესპუბლიკელების თემა რომ ამოვწროთ თქვენთან. კოალიციის დატოვება არჩევნებისთვის, ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით რესპუბლიკური პარტია რჩება, თანამდებობებზე რჩება კოალიციაშიც. ზოგადად თქვენი მოსაზრება, ჩვენი მაყურებლისთვის კიდევ ერთხელ, რატომ იყო პარტიამ ეს გადაწყვეტილება? რა იყო ძირითადად უთანხმოება? ძალიან ბევრი კითხვა ჩვენ არაერთხელ განმარტეთ, განმარტა პარტიის თავმჯდომარემ, განმარტა პარლამენტის თავმჯდომარემაც. ჩვენ არაერთხელ ვთქვით და კიდევ გავიმეორებთ, რომ კოალიცია შეიქმნა ერთი მიზნისთვის, რომ წინა ხელისუფლება დაგვემარცხებინა და კოალიციაში შეიკრიბა სხვადასხვა იდეოლოგიის ადამიანები. მოგეხსენებათ, ეს ახლა არახალია და ვიცით, იქ მრეწველებიც იყვნენ. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ამას არავინ არ უარყოფს. რა თქმა უნდა, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, ვინაიდან ისეთი რეჟიმი ჰქონდათ, ამ რეჟიმთან გამკროება რთული იყო და ჩვენ კოალიციურად ეს შევძელით. რა შეეხება რესპუბლიკელების გადაწყვეტილებას, ხო, ჩვენ არ გავდივართ კოალიციიდან, მხოლოდ არჩევნებზე ვიყრით კენჭს დამოუკიდებლად. თუ გადავხედავთ ევროპულ პრაქტიკას, ეს მიღებული ფორმა, ანუ პოლიტიკური პროცესის განვითარებაზე, თან ეწევი შენ საარჩევნო კამპანიას, მე ვფიქრობ ამომრჩეველმა ამით უფრო უნდა დაგაფასოს, შენ კი არ ატოვებ ყველაფერს და კი არ ახარ ჩასაფრებულ პოზიციაში, რომ საწაუცდება ხელისუფლებას ფეხი რომ მოვედა. აი, რა ჩნდა პირველი, ასე ვთქვათ, ნიშნები დაძაბულობის პარლამენტს გულისხმობ ბესელიას და ბატონო დარაბანოიძის შალაპარაკება? არა, მოდი ეგეთი დავისვებ კითხვა, ძალიან ვთქვით. ფორუმა დატოვა კოალიცია, განაცხადეს რჩებიან მრეწველები კოალიციაში, ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე მათი გადაწყვეტილება ასეთია. აი, თქვენ რამდენად ფიქრობთ და ვარაუდობთ, რომ შესაძლოა ყველა ფერმანმან ერთგვარად პოლიტიკური კრიზისი ქვეყანაში გამოიწვიოს საკანონმდებლო ორგანოში? პოლიტიკური კრიზისი ვერ გამოიწვიოს, თუ კი რესპუბლიკელები ამ შემთხვევაში არ დავტოვებთ უმრავლესობას და გავაგრძელებთ კოალიციურად საქმიანობას. რაც შეეხება ჰეკა ბესელიასა და ნოდა რებანოიძის აი ამ შელაპარაკებას, ფიქრობ, რომ ასეთი და მსგავსი შელაპარაკებები საქმეში ყოველთვის არის, მაგრამ ეხლა მიაქცია ჟურნალისტებმა ამას ყურადღება, როდესაც რესპუბლიკურმა პარტიამ ის განცხადება გააკეთა
საქართველო მე რო ყოფილიყო ერთი წლის აზრე ამას არავინ ყურადღებას არ მიაქცია და მოგეხსენება საქმე სადაც არის კამათი ციხარ და კამათში შემდეგ უკვე თავი უთახმება რა მოკლედ ვითხარი და უცხოსტურთანაც ვისაუბროთ თავი უთახმება რა იყო რასთან დაკავშირებით და პარტია არ იყო აქ უთახმოებაზე საუბარი აქ იყო ყველა პოლიტიკურმა ძალამ მათ შორის რესპუბლიკურმა პარტიამ უფრო ადრე თუმცა მე უკვე როდესაც ერთობლივად შეთანხმდა პრემიერი და პარლამენტის თავმჯდომარე გამოვიდა გააკეთეს განცხადება რომ ჩვენ დამოუკიდებლად მივიღებთ მონაწილეობას არჩევნებში და ერთხელ და სამუდამოდ ამ ქვეყანაში დამთავრდება საუბარი იმაზე რომ ვიღაცას არ უნდოდა ხმის მიცემა ერთი პოლიტიკური ძალისთვის მაგრამ მეორეს ხათრით მიცა ამიტომ ყველა გაიგებს თავის წონას თავის ფას და ყველას ეყოლება თავისი ამორჩეველი და უკვე მანიპულირება იმაზე რომ თქვენ ჩვენი ხმები ჩედით ან ვიღაცის ხმები დამთავრდება და გვეცოდინება თქვენ რა ღირვართ ამ ქალაქში და ამ ქვეყანაში რამ გამოიწვია კოალიციის დაშლა რამ განაპირობა ძალიან საჩვენო პერიოდმა თუ იყო სხვა იდეა ორი თანხმობაც რასაც ალბათ ყველა თანხმდება დღეს ძალიან უცნაური მოცემულობა შემოგთავაზა ხალბატონმა ნატო გასგოლისხმა და ეს არაა ჩვენთვის ახალი თავის ლიდერებთან ერთად უცნაურობას კიდე აიტანს ქართული საზოგადოებრიობა სავალალო მდგომარეობა რომ არ იყოს და მოდი მე მივარ ამ უცნაურ მოცემულობამდე მაგრამ დავიწყებ იმით რაცაა დღეს შექმნილი ქვეყანაში მდგომარეობა რაში გამოიხატება ეს ქვეყანაში შექმნილი არის ღრმა ეკონომიკური, სოციალური და პოლიტიკური კრიზისი. სამწუხაროდ საქართველოში ვეღარ ხორციელდება ხელისუფლება. მოგეხსენებათ, საქართველო არის საპარლამენტო რესპუბლიკა და აქედან გამომდინარე მოახლოებულმა არჩევნებმა გადაწყვიტა თუ ვინ იქნებოდა გამსვლელ სიაში. მე მოვიყვან ციტირებას იმ ადამიანების, ვინც არის დღეს ქართული ოცნების სახე და ვისთანაც ერთად ჩვენი პატრიოტული მანდილოსანი ნატო რჩება ისე უმრავლესობაში, ესაა თამას მეჭიაური, რომელსაც პირდაპირ ეთერში განაცხადა, რომ რესპუბლიკელები ეწეოდნენ პოლიტიკურ ვაჭრობას, ეს ჩემი სიტყვები არა, ეს მის სიტყვებია, ეწეოდნენ პოლიტიკურ ვაჭრობას, რადგანაც მათი თანაგუნდელი ამბობს, პოლიტიკურ ვაჭრობას ეწეოდნენ რესპუბლიკელები, სრულიად საკმარისია, რა თქმა უნდა, მაგრამ ამ შემთხვევაში მე არ ჩამოყვევი კიდე ბევრმა რაელაბარაკა, ესენ კი ბატონო, კი ბატონო, ძალიან ხოთ, ძალიან ხოთ, ხალბატონო ნატო. რაწონავს მათ განცხადებას. თუ იქნებია მომავალი ქართული ოცნებები. მაგრამ დღეს ესეთი მოცემულობა, თქვენი თანაგუნდელები თქვენს პოლიტიკურ ვაჭრობაზე ლაპარაკობდნენ. ეს ერთი ამას რო თავი დავანებოთ, მაგრამ საქმე იმაშია, რომ მართლაც ქვეყანა რო არის ასამდგომარეობაში, რესპუბლიკური პარტია რაც არ უნდა გვერდზე გაიწვიოს, იმ მდგომარეობიდან და იმ თილისმიდან ვერ გამოვა, რაც გააკეთა ქართულ მოოცნება. და ამის ყველაფრის რა გააკეთა ბატონო ქართულმა უცნებამ გააკეთა ის ჯერ ეს ერთი იმაში არ დავეთანხმები ქალდონატო ჩვენ კოალიციასთან ერთად დავამარცხეთ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა აი ერთ რაღაცაში დავეთანხმები რომ ამათი მართლა სურვილი იყო და მიზანი იყო ერთიანი ნაციონალური მოძრაობის დამარცხება და არაფერი სხვა იმიტომ რომ ჩვენ ვიცით 2012 წლის 1 ოქტომბრის შემდეგ ქვეყანაში არაფერი არ გაკეთებულა არის უმძიმესი ეკონომიკური სოციალური მდგომარეობა და დღეს დაემატა პოლიტიკური კრიზისი. ამის ყველაფრის მომხარშავე არის ერთი ადამიანი. ამ თქვათ რომ პოლიტიკური კრიზისი. ერთი ადამიანი, რა თქმა უნდა, ცალსახად ერთი ადამიანი, თუნდაც ის რომ ეს ვერ გაუგიათ რესპუბლიკელებს მიდიან თუ მოდიან და ქალბატონანატო არის ის ახლა უმრავლესობაშია თუ უმცირესობაშია თუ საერთოდ იყვნენ ესენი ხელისუფლებაში. ამის ერთ მომხარშავე არის ერთი ადამიანი, ეს არის ამის სახელი და გვარი არის ბიძინარვანიშვილი. მოწოდებით ეს ადამიანი არის საქართველოს სახელმწიფოს მტერი და სამწუხაროდ ამ ადამიანს თუ შეიძლება ერთი წუთი დავამთავროთ. სახელმწიფოს მტერი წლების მანძილზე ფინანსებდა ერთი ნაციონალურ მოძრაობას და ხა რატო იღებს ბიძინარვანიშვილი? ბოდიშ გიხდით და მადლობას გიხდით რომ ახსენებთ რომ თქვენ საუბარში ობსტრუქციას ეჭეთ. მე აწი სულ მადლობას გადაგიხდით და თქვენ იგულისხმეთ რომ თქვენ ობსტრუქციას მიკეთეთ. დავამთავრებით. ეს ერთი თემა, ეს ადამიანი არის ამის გამკეთებელი და მე მინდა ერთი პატარა დეტალი ვთქვა, რაც მოდი ყველასათვის ცხადია, უკვე ჩვენ ამას ვიცახოთით 5 წლის უკან, 2011 წლის, მაგრამ ერთ გულისხმობ ერთ რაღაცას. ადამიანმა, რომელმაც რუსეთში იშოვა ძალიან დიდი ფული და მოდი რუსეთში ფული შორის ორი ეტაპი იყო. იყო ეტაპი, როცა 90-იან წლებში, როცა ცოცხალი ჯოჯოხეთი იყო ჩამოსული დედამიწაზე, სასაკლაოს გზით უნდა ეშოვა ადამიანს დიდი ფული და მეორე კი 2000 წლიდან, როცა პუტინი მოვიდა ხელისუფლებაში, ფსბ-ს დაკონტროლებულმა ყველა ბიზნესმა ფულები გადაენაცვლა ფსბ-ში. არ არსებობს სხვა ვარიანტი, ადამიანს იქ ეშოვა ფული სხვა გეგმით, პატიოსანი გზით. და მოქმედა გეგმა, რომელსაც ახორციელებდა რუსეთი, ამათმა მიზანი განახორციელეს, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ჩამოაშორეს ხელისუფლებას, მაგრამ ის რაც უნდა გაკეთებულიყო შემდეგებში ეს ვერ გაშეფერეს. მაგრამ არსებობს ეს ბოლო პერიოდში განსაკუთრებით აი ჩანაცრომელი ჩანაწერების შემდეგ
და შემდეგ ისინი ძვირფას ბეწვებს იხდიან და გამოდიან გარეთ არიან შიშვლები. ასეთ შიშველ მდგომარეობაში დატოვა ივანიშვილმა საქართველოს და რესპუბლიკელებს რაც შეეხება დავამთავრებ უკვე. არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ქალბატონატო შევახსენებთ თქვენი პარტია არის პროცენტნახევ 2%-ზეც ვერ არის თქვენი პარტია 2%-იან პარტიას დაემარცხებია ერთიანი ნაციონალური მოძრაობა და ერთ ადგილაში დავარწმუნებ კიდე ქალბატონატოს ნაჯერ მე თხმას ავიღებ ჩვენ 2%-ზე, რასაც თქვენი პარტიის რეიტინგი აქვს. კარგით, ბატონო გოგი, თქვენ როგორ ფიქრობთ, არის ქვეყანაში პოლიტიკური კრიზისი დღეს? არა, ქვეყანაში პოლიციის დაშლა რამ გამოიწვია თქვენ? ქვეყანაში ურთულეს სიტუაცია რომ არის, ამას პოლიტიკურად ყოლის. რა თქმა უნდა, პოლიტიკურად ახლა ურთულეს შეიძლება, რა ვიცი, რას დავახვათ, როგორ რა კრიტერიუმებით განსაზღვროთ ეს ეკონომიკას ფინანსებით და ციფრებით ვეხებით ეკონომიკას, ასე უდგებით და პოლიტიკას გავხედოთ რა ჩვენს პოლიტიკურ ველს და მიხვდებით რომ კრიზისია აშკარა. რა თქმა უნდა მაგას თქვა. რამ გამოიწვია ეს კრიზისი და ზოგადად კოალიციაში მიმდინარე მოვლენა? ფაქტი არ ასრულებს თუმაც ის რომ მართველი კოალიცია დღეს აღარ აყვავს. მაგრამ მოდი ახლა მე ცოტა სხვანაირად მინდა რომ ვითხრათ შემოკარგებო. დღევანდელი დღე 6 აპრილი გათენდა, მაგრამ ამ მოცემულობას განაპირობებდა პირველი 2 3 4 5 აპრილი და შემდეგ დავიდგა 6. აქედან გამომდინარე პასუხისმგებლობა ყველა პოლიტიკურ ყოფილ მართველ ძალას აქვს. ნაციონალურ მოძრაობას თავის პასუხისმგებლობა აქვს. ყოფილ მართველ კოალიციას და ნუ მის სუბიექტებსაც, მათ შორის თავისუფალ დემოკრატებსაც ჩვენი წილი პასუხისმგებლობა დღევანდელ მოცემულობაში გვაქვს. რა თქმა უნდა, წარსულთანაც გვაქვს ჩვენი ვალდებულებები და ხვალინდელი დღე ჩვენ თუმცა ალბათ პასუხისმგებლობა მაინც ხელისუფლების ხო არა, ეგ რა თქმა უნდა შენი ხელისუფლებაში ყოფნა შენს წილ პასუხისმგებლობას უფრო ზდის და აქ ეჭვს გარეშე არ რომ ხელისუფლებას, ქართულოსნებას, კოალიციას ჰქონდა ეს პასუხისმგებლობა, მათ შორის თავისუფალ დემოკრატებსაც. რა შეეხება თავისუფალ დემოკრატებმა, როდესაც რაღაც საკითხი კონკრეტული, კრიტიკული დადგა და ასარჩევი იყო კომფორტი თუ ხელისუფლებაში ყოფნა თუ რაღაც პრინციპი, რომელიც გარშემოც და რა იდეოლოგიასაც პარტია შემდგარი იყო, აქედან გამოდინარე აიჭია ის რომ აი ბატონო გოგი, ბოლო პროცესები თქვენ ამას სწორად განვითარდა ჩვენ შემთხვევაში, ამას ვიტყვი რა, ჩვენ ეს ყველაფერი დავალაგეთ, დავაწყვეთ, გამოვედით და არა ოღონდ პასუხისმგებლობის აცილების გარეშე. რა თქმა უნდა, წარსულზე პასუხისმგებლობა ყველას აქვს. მაგრამ მე ვამბობ, რომ აქედან გამომდინარე ხვალინდელი შენი შეთავაზება მოსახლეობას და ქვეყანასთან აუცილებლად ითვალისწინებს იმას, რომ თუ რა გააკეთე გუშინ. გეუბნები რომ ეს ფორმა არის სწორი. შეიძლება ქალბატონატო ხედავს რომ ქალბატონატო აუცილებლად აი დღევანდელი პროცესები თქვენ აღნიშნეთ რომ თავისუფალმა დემოკრატებმა გაცილებით ადრე დატოვეს ეს საზოგადოებისთვის ცნობილი ფაქტია. დღეს რამ გამოიწვია წინა საარჩევნო პერიოდმა, როგორც ნაციონალური მოძრაობა აღნიშნავს და ასევე სხვა ოპოზიციური პარტიები, ეს არის წინა საარჩევნო სკამების გაყოფის მცდელობა და ხმების, თუ ეს იყო იდეური შეთავსებლობა კოალიციაში? პირდაპირ ვთქვა, დავარქვათ სახელები. ჩემი აზრით კოალიცია არ იყო იდეოლოგიურად თანხმედრი პარტიების სუბიექტების თანხმედრი. თქვენ გამორიცხავთ ახლა მიმდინარე პროცესებში წინა საარჩევნო დაინტერესებას იგივე პოლიტიკური სუბიექტების და პარტიების კოალიციაში შემავალი პარტიების? ბერგალი, როგორ გამორიცხავთ, რომ თქვა ეს არის წინა საარჩევნო? არა, ეს შეიძლება წინა საარჩევნო რაღაც პროცესი დაჩქარდა და მომწიფდა და ნუ რაღაც პოლიტიკურ პარტიებს შორის დაპირისპირება, რადგან არჩევნები გვიახლოვდება, შეიძლება დაჩქარდა, მაგრამ თავარია რომ ლოგიკური დასასრულია, კოალიციამ თავისი ფუნქცია ამოწურა და ეს რაც მოხდა ბუნებრივია და მე მიესალმები კიდეც ინფლაციონა. კი ბატონო, ინტერაქტივის შედეგები ვნახოთ. ცვლილება ინტერაქტივის პასუხებში. მაყურებლის ამ წუთში მაყურებლის 60% თვლის რომ იკლო ხელისუფლების რეიტინგმა, 40% თვლის რომ არა, ქაპტონ ნატო თქვენ ალბათ 65% თვლის რომ იკლო. თქვენ ალბათ არ დაეთანხმებით
ამ წუთში მაყურებლის მოსაზრება. Ну, в შემთხვევაში გამიჭირდება პასუხის გაცემა, ну, убралут 18-ე არ შემიძლია ხა კახას არ უპასუხო, როდესაც საუბრობს ბიძინა ივანიშვილზე, მოდი ესე გავაკეთოთ ახლა. არ შეიძლება убралут ადამიანი მტრად შერაცხო მას შემდეგ, რა წლების მანძილზე აფინანსებდა ერთიან ნაციონალურ მოძრაობას, ერთიან ნაციონალურ მოძრაობა და მათი ლიდერი მიხეილ სააკაშვილი ბიძინა ივანიშვილის მიერ დაფინანსებულ ობიექტებს ხსნიდა ერთხელ, ორჯერ, 10ჯერ, 20ჯერ, კეკლუცობდა ტელეკამერების წინ და გამახსენდა შალვა ნათელაშვილი, რომელმაც 2008 წლის საპარლამენტო არჩევნებზე გამოუცხადა საქართველოს საზოგადოებას, რომ თუკი მას აირჩევდნენ პრეზიდენტად, პრემიერ-მინისტრი ეყოლებოდა ბიძინა ივანიშვილი. გამოვიდა მეორე დღეს ბიძინა ივანიშვილის პრესამსახური და განაცხადა, რომ ის არაპირებდა ლეიბორისტების პრემიერ-მინისტრობას და უკვე ბიძინა ივანიშვილის მტერი გახდა შალვა ნათელაშვილი და არ ვიცი, ახლა ანალოგიურად ლანძღავს როგორც ერთიან ნაციონალურ მოძრაობა. არ არის სწორი ფორმა. ჩვენ ვიცით ძალიან კარგად, რა სიკეთე გაუკეთებია ამ ადამიანს ქართველი ხალხისთვის. მან გადაარჩინა კულტურა, სპორტი, ბევრი ადამიანი შიმშილ სიკვდილს, ქვეყანა გამოიყვანა წვიმიდან, კრიზისული მდგომარეობიდან და არ შეიძლება ისე მოვექცეთ, როგორც ვიგინდა რას. მე მაგათ კახას არ დავეთანხმები და ნუ სასაკლაოს გზით მიღებული ფული. დაგუჩვილო თუ გიცოდით, რომ სასაკლაოს გზით იყო მიღებული ფული, რატო იმაშვებოდით, მაშინ იყენებით ამ ყველაფერს. რა შეიძლება ბატონი გოგისო ნა პასუხისმგებლობასთან დაკავშირებით, პასუხისმგებლობა ჩვენ ყველას უნდა გქონდეს, ყველა ადამიანს, ყველა პოლიტიკურ ძალას, მნიშვნელობა არ აქვს ის ოპოზიციაში ხარ თუ პოზიციაში. ჩვენ ვიყავით 4 წლის წინ ერთად კოალიცია. როდესაც არჩევნებზე მივდიოდით ამომრჩეველთან, იმას ვეუბნებოდით, ჩვენ ყველანი ერთად დანაპირებს შეგისრულებთ. ქართულ საზოგადოებას და ქუთაისის მოსახლეობას სულ არ აინტერესებს ახლა რესპუბლიკური პარტია გავიდა, თავისუფალ დემოკრატი გავიდა, მას უნდა ის დანაპირები. როდესაც შენი მიხვალ თუნდაც ხალკი გასული, აი ქართულად შეგახსენებს და გავაბატონო, უბრალოდ მოგესწროთ. შეგახსენებს და გეტყვის, იცით რა არის? მე 4 წლის წინ დაგიჯერე. შენ გახვედი ხალკი, ახლა რომ მოხვალ, რატომ უნდა დაჯერე? სწორედ ამიტომ, სწორედ ამიტომ რესპუბლიკურმა პარტიამ გადაწყვიტა ის 4 წლიანი დაპირების გამო რჩება კოალიციაში და თან აწარმოებს საარჩევნო კამპანიას დამოუკიდებლას, შეთავაზებს საზოგადოებას საკუთარ თავს, გაინახოს და კახა ის და შემდეგ დაპირებებია 2%-იანი და დაპირებებს შეშვი და ქართულად აი თუნდაც პროცენტულად როგორ შეაფასებს ის დაპირებებს და რეიტინგმა თუ ამაზე რომ მიფასებს. მე რა თქმა უნდა ვთქვი, მე ამ კონკრეტულ შემთხვევაში შეიძლება ვერ გამოვდგე დამცველად, იმიტომ რომ ხშირად ხსმენია თქვენ ჩემგან, როდესაც რაღაც არ მომწონს, ღიად ვაფიქსირებ. როდესაც ჩვენ გავაკეთეთ განცხადება, რომ გავდიოდით, ეს არისო იმ წუთას მიღებული განცხადება, რომ დამოუკიდებლად მივიღებთ არჩევნების მონაწილეობას. როდესაც ჩვენ საუბრობთ წეთი წელია, როდესაც ჩვენ პრემიერ-მინისტრს წარუდგინეთ თანამშრომლობის ფორმები, ან როგორ წარმოგვედგინა, როგორ შეიძლებოდა გვეთანამშრომლა და არა ისე რომ დომინანტი. რა თქმა უნდა, არის ქართული ოცნება, ვაღიარებთ და დღესაც ვაღიარებთ 99% იმ რეჟიმს. რას ჰქონდა ჩვენ 9 წლის მანძილზე? ვერ გავუკვირდით 99% თვლის ამ წუთში მაყურებლის რომ იკლო რეიტინგმა. თქვენ როგორ ფიქრობთ 11% შესაბამისად თვლის რომ არა, თვლის რომ არა. თქვენ როგორ ფიქრობთ კაპიტანატო? აი თუნდაც ეს შემთხვევაში, ამ მაყურებლის შემთხვევაში ვფიქრობ, საზოგადოება რეიტინგმა კი არ იკლო, უფრო დაიბნა, ვინაიდან ჯერ ახალია, ვეღარ გაერკვა, სანამ საზოგადოება და ძალიან კარგია, როდესაც 6 თვით ადრე ვიცით უკვე არჩევნები, ძალიან კარგია, როდესაც პოლიტიკურმა პარტიებმა გადაწყვიტეს საცაგე კენჭი ეყარათ, ამ მოსახლეობა უკვე ჩამოყალიბდება. როგორც წინა საჩვენებს არასდროს დამოგეთქვა პირადად. ეს ახალ მოგვიანებით მოვიდა. ეს არის ეიფორია და ბუნებრივია, დაბნეულია საზოგადოება, შეიძლება სულაც არ ფიქრობ. აი საზოგადოებას მოვარმოთ ქართულად, ახლა მე დავნიშნო რომ ჩვენ დღეს გვინდოდა სტუდიაში გადაცემაში სტუმრად ყოფილიყო ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს ქუთაისის ოფისის ამზღვანელი ბატონი გიორგი ჭიყვარია, რომელმაც სამწუხაროდ არ დადია ჩვენს გადაცემაში კი ბატონო, თუმცა ასახელებს როგორც თავად ფიქრობენ ობიექტურ მიზეზებსაც დღესაც ძალეს რომ ბატონი გიორგი ქალაქში არ იქნება, ძალიან სამწუხაროდ ჩემთვის კიდევ ერთხელ უწოდა ფიქრობ ამ შემთხვევაში ადვოკატად არ გამოვდგები, მაგრამ მე ვიცი რომ ბატონი გიორგი მართლა არ არის ქალაქში. მე მეტი მაქვს უბრალოდ ეს ბატონი გიორგი ამავდროულად საერთოდ ქალაქში იქნება. მე ვადასტურებ იმას ვინც გითხრათ რომ გიორგი ჭიყვარი არ არის. კაი, მოსახლეობის გამოკითხვა მოვისმინოთ ეთერში, რას ფიქრობს ხალხი ჩვენ
ეკუსიტვითად თქვენ აღნიშნეთ რომ ეს არის პირველი ფორია და ჩვენც აი სწორედ ეს პირველი შეფასებები გვინდოდა და რა თქმა უნდა პერიოდულად ამ 6 თვის განმავლობაში მანამ სანამ არჩევნები ჩატარდება კიდევ არაერთხელ გამოკითხავთ ხალხს ამ კითხვით როგორი პირველი შეფასებები მოსახლეობის და აი თუ არა რეიტინგმა მათთვის ძემისტას. ბაბირ. და როგორც ვფიქრობ, რამ გამოიწვია კვალიციის დაშლა? მაგას მეგიარებებო, 1000 ექსპერტი ანკეტებს და ზუსტად არ ეჭვის დენოზე. არასდროს არ ყოფილი ვარ არჩევნებში და არც ვაპირებ წასვლას. არა, ვის არ უჭერ ხარს. თქვენი აზრი როგორია, რამ გამოიწვია კვალიციის დაშლა? არ ვიცი, არ ვიცი. ზოგადად როგორ შეაფასებს? ზოგადად? ახალგაზრდები რო ვარ საქართველოსდან წასულები და შვილებს ვეზრდით, ამაზე მეტი უბედურება არაფერი არ არის საქართველოსთვის. მე პირადად დიდი 5 წელიწადია საქართველოს არ ყოფილი ვარ. უფულობის გამო და უშევრობის გამო, და სადაც კარგად დავარ, იქ წავალთ ყოველთვის ალბათ ქართველები. ისო ჯეთ ფარს. ო მაგე ძანცინელი შეკითხვა პასუხის გაცემა მიჭირთ. რამ გამოიწვია კოალიციის დაშლა? თქვენი აზრი როგორია? უნდა დაშლილიყო თავიდანვე ხელოვნურად შექმნეს და მე ნორმალურია რო დაიშალა. აპირებთ რა არჩევნებში წასვლას? ყოველ შემთხვევაში ვფიქრობ რომ ეს მოვალია ქართველი ადამიანის და მე ვაპირებ და რამდენიც მომიწია არჩევნებზე ასაკიდაც მიტყობდა ხელს ყოველთვის ან აქტიური მოქალაქე ვარ მაგხრი და რომელი პოლიტიკური პარტიისკენ გადაიხდები მინდა გითხრა რომ ვის უჭერთ ხარს? ამწუთას პოლიტიკური პარტია ანუ არჩეული არ მაქვს, მაგრამ იმედია რომ მე ახალი ცვლილების ცვლილებას მიცემ მას და რომელსაც რომელი პოლიტიკური პარტიასაც დავინახავ. აი რას ფიქრობ, რამ გამოიწვია კოალიციის დაშლა? კოალიციის დაშლა გამოიწვია ალბათ შიდა უთანხმოებამ, პარტიულმა შიდა დაპირისპირებამ. არ ვაპირებ. რატო? ყველამ გააცრა იმედები და იმიტომ. აი რომელ პოლიტიკურ პარტიას დაუჭერდით ხარს? არცეც. რამ გამოიწვია კოალიციის დაშლა? რამ გამოიწვია და სულ ორი კვირა ჩამოსული ესპანეთიდან და რომელ სამსახურსაც მივადგენი ყველა სამსახურიდან დევნა არის და არ ვიცი. ქაოსია ყველაფერი შეშველო. სააკაშვილის დროს უფრო კაი იყო ვითარება ვიდრე ახლა. უკეთეს ველოდებოდი. აუცილებლად წავალ არჩევნებზე. რომელ პოლიტიკურ პარტიას დაუჭერდით? ქართულ ოცნებას. დიახ, ქართულ ოცნებას. ყველაზე რეალური პარტიაა ეს პერიოდი, დღევანდელი პერიოდი, რასაც ქვია ქართულ ოცნებაში, ესა გარდამავალი პერიოდი. იმიტომ რომ დღესაც არიან ის ძველი კადრები, რომლებიც ესე იგი, რო ვთქვათ, უხეშად მაბადიეთ, ბლოკირებენ, ბლოკირებას უკეთებენ წინსვლას და მე მგონია ეს პერიოდი, განვლილი პერიოდი იქნება და ახალ არჩევნებზე ყველაფერი ის პროცესები, რაც იყო ძირითადი პროცესი, გაკეთდა უკვე პროცესები უფრო უკეთესი და უკეთესობისკენ შეიძლება. ვის უჭერთ ხარს რომელ პოლიტიკურ პარტიას? ნახოთ, არ ვიცი. მაგრამ არ გადამიწყვეტია ჯერ. მიდიხართ თუ არა არჩევნებზე? კი, კი. და ვის უჭერთ ხარს აი? ჯერ არ ვიცით. ვის და უჭერთ ხარს? ძალიან გაურკვეველ სიტუაციაში ვართ. ისეთი ის არის, რომ არავით არის სრული აღარ მიჩნდება. თვითონ ვერ მოგვარებულან ერთმანეთში და რომელს უნდა მივწე ხმა და ვის უნდა ვის მხარეზე უნდა დავდო. რამ გამოიწვია პოლიციის დაშლა? რამ გამოიწვია და არაკომპეტენტურობამ, არაპროფესიონალიზმმა და საერთოდ ისეთმა დამოკიდებულებამ, რომ აი ზერელე და გურლირმა დამოკიდებულებამ ყველაფრისადმი. მე პირადად წავიდოდი, მაგრამ არ ვარ მაგ პერიოდისთვის აქეთ. მე პირადად არცეც არ ვიცემდი მაინც ხმას. რატო? რატო და რა მოგვიტანეს სიკეთე, არაფერი სიკეთე არ მოგვიტანეს ჩვენ. ხვალო ჯახირობ და ვართ ასე, რავი, ჩვენი წამებით გაგვაქვს თავი. შვილებს ვტოვებთ, იმის გამო რომ ფული ვიშოვოთ, ვაჭამოთ და სამაგერად ეს ყველაფერ ნერვიულობა და ეხა ექიმთან ვიყავი, მყავი ნერვიულობის გამო რა და 200 ლარის წამალი არ მკმარა და დავია. ხეირი არაფერი რა ხალხისთვის, რა ვიც მოვიდა, ყველა თავისი ჯიბისთვის ფიქრობს, თავის სკამზე თუ თავის ოჯახზე და ხალხზე ფიქრობს, თავის ზიანებზე და ჩვენ რა ვიწვალება და ჯახირი. არცეთ სამჯერა, არც ნაციონალების, არც ოცნებისა. ჩემი აზრით ახლა მომა მაგათი ნაკრები. რაც გულისხმობ. ყველაზე უარესი იქნება რაც ყოფილა დღემდე.
ვიკრებით დალხენილი სულა ერთად. ასხუბრობით ამ მოკ? არავით არ იყო რა. თქვენ არ ოცნებობთ რომ იყოს შესანიშნავი პარტია ძლიერი განათლებულები რომელსაც კაი პროგრამა ექნება და დაპირებებს რეალურად შეასრულებენ რა. თქვენ არ გინდათ ეს? ვალდებულებას მოიხდე. ის დაუჯერდით ფარს. მაგის ჩემი საიდუმლოა. როგორ ფიქრობთ? ვისაც ხალხი უყვარს? ნებისმიერ მოქალაქის მოვალეობა ეს კონსტიტუცია გვავალდებულებს წავდეთ და მე ვიღოთ მონაწილეობა არჩევნებში. თუ თქვენამდე კი არ იქნებოდა, აი ვის დაუჭერდით ხაზა რომელი პოლიტიკური პარტიისგან? ჯერ სიმართლე გითხრათ ჩამოყარებული არ ვარ, იმიტომ რომ რო ვთქვა რომ მაინდამაინც მიყვარს პოლიტიკა და კარგად ვერ ყვებით ხო არა, მაგრამ ხო ნეიტრალ, მაგრამ აი წინა საარჩევნო პერიოდში მე როკა გადავწყვიტავთ. ამ ეტაპზე ვერ გეტყვით კონკრეტულ ვერც პარტიას და ვერც ანუ ადამიანს. თითოეული ადამიანის ვალდებულება რომ არჩევნებში მიიღოს მონაწილეობა, მაგრამ დღევანდელ პერიოდში საერთული მდგომარეობა, ჩვენ ახლა სტუდენტები ვართ, მაგისტრანტები ვართ და რო ვფიქრდებით, ჩვენ მომავალს უკვე გვაშინია. არჩევნებში მხოლოდ ვალდებულების გამო მიდიხართ? ჩემი აზრით დაფიქსირება იქნება რამე შეცვალოს ჩემო აზრმა. კი, მაპირებ. აი მაგათა და ვის დაუჭერდით ხარს? ჯერჯერობით არ ამაქვს გადაწყვეტილი, მაგრამ ამ ხელისუფლების წარმომადგენლებს არ დაუჭერ ხარს. რატომ? და მოგვატყუეს, გაგვაშახირეს ფოდიში ამ შემთხვევაზე და არაფერი დაპირება არ შეასრულოს. აი როგორ ფიქრობთ, რამ გამოიწვია კოალიციის დაშლა? კოალიცია ლოგიკურია მათი დაშლა, იმიტომ რომ ტყუილებით ამდენხან ვეღარ კვებავდნენ ხალხს და იზოლებული იქნნენ, დაშლილი იყვნენ და ახლა ცდილობენ, მაგრამ მე მგონი ხალხი მაინც არ მიცემს მაგენს ხმას, მე ასე მგონია. ივანიშვილი მართავს ყველაფერს და ახლა კონკრეტულად ის მართავს და მარიონეტები რასაც უბზანებს იმას აკეთებენ და ანუ მიდიხართ თუ არა არჩევნებს? არ წავალგენაც ვარ. რატომ? იმიტომ რომ უბრალო საზოგადოებისთვის, გლეხისთვის, მუშისთვის არავინ არ ფიქრობს არაფერს. ყველა სახსოვს მისი თავი, მისი ოჯახი, მისი სამსახური. თავრობას არავის არ ახსოვს უბრალო ხალხი. არც ყოფილა უბრალო ხალხისთვის ვინმე არასოდეს არც ერთ ეპოქაში და არც იქნება კიდევ მე ასე წამს. ამიტომ დროს არ დავხარჯავ. არჩევნებში წავალ. კი, ვაპირებ წასვლას. რომელ პოლიტიკურ პარტიას დაუჭერდით მხარს? მაგას ახლა წინასწარ ვერ ვიტყვი. წინასწარ მაგას ვერ ვიტყვი. რას ფიქრობთ, რამ გამოიწვია კოალიციის დაშლა? კოალიციის დაშლა არ უნდა გამოწვეულიყო. მაგრამ რა ვიცი, ერთმანეთს ვერ მორიგდნენ ერთმანეთში და კოალიციის დაშლა გამოიწვია. აპირებ თუ არა არჩევნებში წასვლას? რა თქმა უნდა, შვილო. მე მოქალაქეობის მოვალეობა უნდა შევასრულო. მოგწონს თუ არ მოგწონს ეს თავრობა, ის თავრობა თუ აწი მომცვლელი, მაგრამ აუცილებლად მივიღებ არჩევნებში მონაწილეობა. რომელ პოლიტიკურ პარტიას დაუჭერდით მხარს? ეხლა მაგაზე ვერ ვიტყვი. იქ რომ მივალ, მე რომელიც მიმდა იმას მივცემ ხმას და უსვათ. მიდიხარ თუ არა არჩევნებზე? კი ბატონო, მივდივართ არჩევნებზე, მაგრამ ჯერ არ გვა განსაზღვრული ვის უნდა მივცეთ ხმა, ნახოთ მათი ხედვა ჩვენ თვალში, ხალხის თვალში ხედვა როგორ იქნება მათ მიმართ. არჩევნებს არავითარი შედეგი არ მოაქვს ხალხისთვის. სიტუაცია ძალიან ძიმეა, ეკონომიკური სიტუაცია ქალაქში, არა მარტო ქალაქში, მთლიანად საქართველოში და ჩვენს ქალაქში არის ძალიან ძიმე ეკონომიკური სიტუაცია. ხალხი ნულამდე დამათხოვრებული დადის და ესენი ისაკუთრებენ სკამებს და მეაქვთ ჩვენი თანხები, ეს ამდენი ფულები მოხვეჭილი, მეაქვთ თვითონ და ხალხისთვის არაფერს არაკეთებენ ფაქტიურად და ამიტომ არ მივალ არჩევნებზე. ეს არჩევნები არის ბლეფი.
საერთოდ არ ვაპირებ მე ბოიკოტს უცხადებ არჩევნებს. რატომ? იმიტომ რომ პენსიონერი ქალი აგებს ზივარ ქუჩაში პურისფული რო ვიშოვო. ორი წლის პენსია გამოვიტანე, გავხდი იძულებული და ორი წლის პენსიიდან ნახევარზე მეტი დაიტოვა მთავრობამ. და ნახევრის ნახევარი არ მომცეს კიდე. ესა. ის უჭერთ ხალბატონო მხარს. არცეთ პარტიმას არ უჭერ მხარს, არცეთი არ მინდა. ისევე ახალი მოვიდეს ვიღაცა. ხალხისთვის, ქვეყნისთვის არავინ არ არის დღემდე ყოველ შემთხვევაში და მე უსურვებდი ვისურვებდი და უსურვებდი საერთოდ საქართველოს რომ კარგი არჩევნები ჩატარებულიყოს და კარგი ხალხი მოსულიყოს სათავეში რომლებიც ხალხისთვის და ქვეყნისთვის იზრუნებენ. ვის უჭერთ ხალბატონო მხარს? ეს ჯერჯერობით საიდუმლო ვერ გეტყვით. ასეთია მოსახლეობის ერთი ნაწილის აზრი, მათი უმეტესობა საკუთარ არჩევანს წინასა ყოველ შემთხვევაში არ აფიქსირებს, თუმცა მე პირადად ძალიან არ მომწონს ის, რომ უმეტესობა უიმედოდ არის განწყობილი რამდენიმე მათგანი არც თუ ცოტა. ყოველ შემთხვევაში გამოკითხული მოსახლეობიდან არ აპირებს არჩევნებზე წასვლას, იქნებ როგორმე პოლიტიკურმა პარტიებმა და ზოგადად მოხდეს ამ მომჩვლის დაინტერესება. ყველასთვის ალბათ საინტერესო იქნება და სასარგებლო ქვეყნისთვის მაღალი აქტივობით გამორჩეული არჩევნები. ინტერაქტივის შედეგები ვნახოთ. ამ დროისთვის მაყურებლის 77% თვლის, რომ ხელისუფლების რეიტინგმა იკლო, 27% თვლის, რომ არა. ბატონო კახა, როგორ წინა საარჩევნო პერიოდს ამოდებით? აი ძალიან ბევრი მოსახლეობის ყურადღებაც უკვე არის ფაქტიურად წინა საარჩევნო პერიოდისკენ, ვინ არ შემოგთავაზებს? თქვი როგორ პერიოდს ამოდებით, როგორ ფიქრობთ იქნება თანაბარი უფლებები მშვიდი საარჩევნო გარემო, წინა საარჩევნო გარემო? ანუ მე საუბრის დასაწყისიდანვე ვთქვი, რომ ჩვენი ინტერესებში შედის 7 საარჩევნო გარემო, იმიტომ რომ აქ სიცხადე იქნება, უფრო ჩანს სიცხადე. დანარჩენი ახ საარჩევნო პერიოდი რთული იქნება, მთავარი იყოს მშვიდობიანი. ერთიან ნაციონალურ მოძრაობას ექნება კონკრეტული საარჩევნო პროგრამა, კონკრეტული გეგმა და შემილია რამდენიმე ახალი გითხრათ, ეს არ არის ისეთი დაპირებები, როგორც თქვა, ქართულ მოუცნეობა გააკეთა 2012 წლის პრეზიდენტის საშუალებით. კი ბატონო, თუკნებავთ, ეს არის დამატებითი ღირებულების გადასახადის დაწევა, ეს არის აქციზების გაუქმება ენერგომატარებლებზე, ესა მოგების გადასახადის შემცირება. კი ბატონო, ეს არ არის, ეს არ არის რაღაცა ციდან ჩამოწვეტილი ის ამოცანები, ამის განხორციელება შეიძლება პირველივე თვითონვე შეიძლება უკვე სრული პასუხისმგებლობით თქვათ, რომ 50 ლარის მომატება შეიძლება პენსიის და ამ 50 ლარის პონა არ არის. ქართულებსაც ამბობდა. არ არის. თუნდაც ელექტროენერგიის ტარიფის განახორებაზე იყოს ალბა, რაც ხოლმე ვერ მოხერხდა. არა მარტო ელექტროენერგიის ტარიფის გაუქმებაზე. არის, აი ეს დაპირებები თუნდაც რაც თქვენ გამახვიდეთ ყურადღება ქართულებსაც აბსოლუტურად პასუხისმგებელი ვარ იმ დაპირებებზე, რომელსაც ახლა ჩვენ ლაპარაკობთ და პირველი ასაც გააკეთებს პირველივე თვეს ესა 50 ლარი და 50 ლარი სად მოსაძებნი არ არის. ეს არის 400 მილიონი ლარი, რომელიც უშუალოდ უნდა ამოვიდეს კონკრეტული ჩინოვნიკების ჯიბიდან, რასაც ქვია პრემიები და დანამატები, ყბადაღებული პრემიები და დანამატები. ხოლო რაც შეეხება ქართულოსებს დაპირებებსაც ვერ დავაქვემ, ეს იყო უბრალოდ მიკვლის, რატო დაიჯერა ეს მოსახლეობა, მაგრამ იყო განცდა მოსახლეობაში, რომ ეს დაიჯერებია, დაიჯერებინათ. ნატომ ისაუბრა დაცული მოძრაობის შეცდომების გამოცეს. კი ბატონო, კი ბატონო, და თუ იყო ეს შეცდომები ძალიან ცუდია, მაგრამ ჩვენ ვამბობთ, რომ ახლა უკვე არის ახალი მიდგომები საჭირო. ჩვენ გვაქვს გამოცდილება სამწუხაროდ საქართველოში მხოლოდ ერთადერთი პოლიტიკური ორგანიზაცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, რომელსაც თავისი კომპეტენციით შეუძლია ქვეყნის მართვა. გავიმეორებ და ერთ რაღაცას ვიტყვით. ხო წარმოგიდგენიათ, ქალბატონო ელზა, თქვენს და ტელემაყურებელსაც ვიტყვით, მიმართოთ შევარდნაძის ხელისუფლების შემდეგ ესენი რომ მოსულიყვნენ ხელისუფლებაში, რას დაამსგავსებდნენ ქვეყანას რა. წარმოგიდგენიათ არმე და ამის. და ერთ რაღაცას ვიტყვით, დღე ნატო მახსენა მიშა სააკაშვილი, მიშა სააკაშვილი ახსენა, მე მინდა გთქვა ერთი რაღაცა რა. მაჩვენეთ სად არის მიშა სააკაშვილის მილიონები. მაჩვენეთ სად არის მიშას სიმდიდრე. ადამიანს, რომელსაც აქვს ერთსართულიანი სახლი და თქვენ მინდა გითხრათ თუ უნდა იცოდეთ როგორ ცხოვრობს ის უკრაინაში, სად არის მიშა? დღეს 21 საუკუნეში ისეთი ტექნოლოგიებია, არანაირი პრობლემა არ არის ადამიანის სიმდიდრე და ის ხო ეს მინდა რომ გითხრათ, დახმარების ფონდს არ საჭიროებს ნამდვილად თქვენი დახმარების ფონდს, ხოლო ის რომ დღეს ბოლო ინფორმაცია, როცა 80 რეიტინგული ჟურნალისტის მიერ შექმნილი რომ ბიზნესეევანიშის კიდევ სადაც აქვს ოფშორებში ფული, ეს ნიშნავს იმას, რომ ადამიანი ბოდიში ვიხდი უბრალოდ საზოგადოებას გაუმაზრობასა გადგილი და ერთ რაღაცას გეტყვით კიდევ თქვენ ქველმოქმედებაზე მინდა ვილაპარაკო, აი თქვენ ოსაუბროთ, ხოლო იმ ქველმოქმედებას, რა თქმა უნდა, იმ ქველმოქმედებას ჰქონდა თავისი ინტერესი და თავისი გარკვეული
რაც თუ ბრძანა უკვე თვითონ ქალბატონმა ნატალიამ, რომ საქართველოს შეცვლილიყო ხელისუფლება, რომელიც იყო დასავლური ორიენტაციის და ერთი რაღაცამდე თქვენ შეგეკითხოთ. რომელი უფრო დიდი ქველმოქმედება ქალბატონმა ნატალია, ორი ლარი რო აქვს ადამიანს და ერთ ლარს რო გაუყოფს სხვას თუ ერთი მილიონი რო აქვს და იქიდან 20 ლარს დახარჯავს. რომელი უფრო დიდი ლარიდან ერთი ლარი ვინ გასცა მაშინ კითხვაზე მიპასუხო. დარწმუნებული ვარ, ეს თქვენს გაგიკეთებიათ, გოგისაც გაუკეთებია, მეც გამიკეთებიათ. რაღაც კონკრეტულ შემთხვევაში, მაგრამ როცა 20 მილიონი გაქვს და იქიდან 100 ლარს დახარჯავს, ეს აღარაა ქველმოქმედება, როდესაც გაქვს კონკრეტული მიზანი, კონკრეტული მიზანი. და ერთ რაღაცას ვეკი ქალბატონებს, საზოგადოება დაბნეული კი არა, საზოგადოება განსაცდელშია. და არა საჭირო ინდექსებით საუბარი, რა საათ რომელ ადგილზე ვართ, უბრალოდ განცდა აღარა აქვთ იმის ადამიანებს, რომ ამ პარლამენტს კიდე რაღაცის გაკეთება შეუძლია. და თქვენ იმ კითხვაზეც არ შეგიძლიათ პასუხი რომ გამცეთ და იმას აარიდეთ და ვერ აღარა. ახლა ვიგაუმეორებ თამაზ მეჭიაურმა რომ ბრძანა ქართული ოცნების სახემ და თქვენ რომ მასთან ერთად უმრავლესობაში ხართ, თქვენ ხართ პოლიტიკურ ვაჭრობას ეწევით. კარგი, ბატონო გოგი, თქვენ როგორ ფიქრობთ წინა საარჩევნო პერიოდს როგორ ელოდებით ფაქტიურად ყველა პარტია მოყვე? მე დავაკეთებ შეფასებას პირველ რიგში, რასაც უყურე და რაც მოვისმინე მოსახლეობის მხრიდან. აქ არის სრული პოლიტიკური ნიჰილიზმი საზოგადოებაში. ეს პოლიტიკის დამსახურება, ეს პოლიტიკოსების დამსახურება, ეს პასუხისმგებლობა ჩვენზეა და მე ვფიქრობ, რომ ჩემკახავ მე თამამად შემიძლია შენი სიტყვები გავიმეორო და მეც მაქვს, ჩვენც გვაქვს ჩვენ პოლიტიკურ ძალას პრეტენზია, ამბიცია იმისა, რომ შეგვიძლია ჩვენ მარტო ქვეყანა ავიღოთ ის პასუხისმგებლობა პროფესიონალიზმის ნიშნით და კვალიფიციურობის წინა პლანზე წამოწებით, საქმის კეთების სურვილი გვაქვს. და დემოკრატების მზარდი რეიტინგი. ხო, აი მაგდა მაგამდეც მივალ. ეს ადამიანები, რომლებიც ზოგიძახს რომ საერთოდ არ მოლაჩენებს და შეიძლება მართლაც არ მივიდეს, მაგრამ არის. კარგი, ძალიან ცუდი. არის ძალიან ცუდი, ძალიან ცუდი და გავიმეორებ კიდეც, რომ ეს პოლიტიკოსების დამსახურება. მაგრამ არის ადამიანთა ჯგუფი ძალიან დიდი რაოდენობის, რომლებიც ჯერ კიდე ჩამოყალიბებული არ არიან და ელოდებიან რაღაც ისეთ შეთავაზებას რეალისტურს, არა მოსახიბლ შეთავაზებებს, რომლებიც რეალური იქნება დამუშავებული გავლილი თემებით, ცოტა უფრო კვალიფიციური შესწავლილი და გავლილი თემები. შემდეგ ბატონო კახამ აღნიშნა, რომ რეალურთან მიახლოებული დაპირებები უნდა იყოს. არა, აუცილებლად შეიძლება ბატონ გოგის ვეტყვი, გოგის ვეტყვი რაღაცას იმ დაპირებებში, რომელიც ბიზნესმენიშვილა გასულ და დავარქვი მამას, ამ და დამეთახმოთ თქვენც და თქვენც გავიგეს იყოს სისულელეები და ხალხის უსიგურს ხალხის უსიგურს უნდა აბა გავიცი ა გეტყვით ახლა რატო უნდა დამეთახოს, ეს იყო უსინდისოდ მოტყובה ხალხის იქ რო იყოთ რა ქვია თავისუფალი თქვენივე თავთან და მოსახლეობასთან აღმოჩენილი წინააღმდეგე არა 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 ჩემი საპასუხო ალასანიაზე უნდა ვთქვა ეთრად იმ დაპირებებში ალასანიაზე გებული და უნაწილებს და იმ წილ დაპირებებში ალასანიასაც აქვს აღებული პასუხისმგებლობა. არა, გეთანხმებით, გეთანხმებით და ზუსტად მოვასწრებთ. მე არაფერს არ ავიცილებ, არ შეიძლება ჯერ პირველ რიგში ვალდებულებების და პასუხისმგებლობების თანმიდგომები როგორი გაქვს ადამიანს პოლიტიკურ თუნდაც სუბიექტს, აქედან გამომდინარეა. არის ჩემო გოგი კიდევ რა არ მინდა ამის თემის გასცემია, მაგრამ რაფალიანცის ბავშვის ტრაგიკული შემთხვევა, რომელიც გამოიყენა სპექტაკლად თავისუფლებამ. ჩვენ ძალიან მათ შორის თავისუფალი დემოკრატების თავმჯდომარე ბატონმა ირაკლი ალასანიას. არა, იცით როგორ არის? რომელიც პრინციპში განმარტება გაკეთებულ კომენტატა დაგაკეთებს. ეს არის ფაქტი, რომელსაც ვერ ვაკეთებს ვერა. ძალიან გთხოვთ. გისმით, დასრულეთ ფაქტომანატო. ხო, აი მინდა შე აზრი გამეწყვიტა, მაგრამ გადავგზელო. ჯამში ანუ ამ ქვეყნის გამოსავალი გამოსავალს ჩვენ ხედავთ პროფესიონალიზმში და პროფესიონალურ კვალიფიციურ მიდგომებში საქმესთან დაკავშირებით. პროფესიონალები არიან? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, არაკვალიფიციურები არიან ძალიან და მე ვიტყვი, რომ ჩვენ რადგან სისტემა ვერ შევადგინეთ, სისტემის შედგენას ვეძახი და ვხედავ იმაში, რომ არაერთ ადამიანზე იქნება მორგებული ქვეყანა იყო ადრე შევადგინდეს იმედი იყო. მე გაჩნდა სააგაშვილი გვიხსნის, მე გაგვიჩნდა ბიზნესი იმედი. ადამიანები კი არ უნდა განაპირობებდნენ ჩვენში კერძოდ ერთეული ადამიანები. სააგაშვილი გვიხსნის შემდეგ თქვენ როგორც ისლა ქვეყანას ხონდა რა თქმა უნდა მაგას თამამას აღიარებ, მაგრამ ჯამში საბოლოო ჯამში მიიდა ქვეყანა იქამდე, რომ როდესაც დეკლარირებული გაქვს პროევროპული დასავლური კურსი და შემდეგ ჯივეს ჩაიდე პროკურატურას, მედიას და მართლმსაჯულებას და ასე შემდეგ, ეგ არის ყო სწორი ფორმა. ამან მოუტანა ნაციონალურ მოძრაობას მარცხი.
მაგრამ მოდი ახლა გავიხედოთ წინ, რა უნდა გავაკეთოთ. ჩემო გოგო, ერთი რაღაცა მინდა რომ შეგეკითხო. აი, როდის ვიქნე თავისუფალი დემოკრატები? ძალიან მოკლედ, ხაბატონო. კი ბატონო, კი ბატონო, როდის ვიქნე თავისუფალი დემოკრატები არაპროფესიონალური? მე ძალიან ბევრი ფართულოცებაში. ეს მაინტერესებს. როდის ვიქნე ირაკლი ალასანი არაპროფესიონალები რო იყვნენ? არაპროფესიონალები რო იყვნენ? ჩვენ ესპელინიკა იმის საშუალებას არ მოგცემს აზრი რო ჩამოვაყალიბოთ და გადავალთ პირად საკითხების უფრო წინამძღვრობა. ჩემი არა ჩამოვაყალიბოთ. არა ჩამოვაყალიბოთ მიჩენია ჩვენი პლატფორმა პოზიცია ვიდრე რაღაც ასე გაცემ ხო მაგაზეც პრობლემა არ არის პასუხობა მიჩენია პოზიცია დავაწყოთ. და მე მინდა ძალიან დიდი სურვილი მაქვს რომ სისტემა შეიქმნას. აი წახან დავახასიათე ნაციონალურ მოძრაობამ რა თქმა უნდა წინ ნაბიჯებით წავიდა მათი მართლობის პირველ ეტაპზე ქვეყანა, მაგრამ შემდეგ მოხდა ის რაც არ უნდა მომხდარიყო. აქედან გამომდინარე ეს რომ ავიციდოთ ჩვენ და ხვალ კიდევ ვიღაც პიროვნებამ არ გაგვიკეთოს ასეთი ფანდი, აქედან თავის დასხობის ყველაზე საუკეთესო საშუალება არის საზოგადოება ჩამოყალიბდეს და ჩვენ საზოგადოებამ შევქნათ სისტემა. სისტემა, რომელიც პირდაპირ ადამიანებს კანონთან ურთიერთობის საშუალებას მოსდევს. არა, ეს ცოტა ფული თემაა. შესაძლოა ძალიან არაჯანსაღი გამოკიდებულება მოიცეს. ცოტა ფული თემაა. ცოტა შეიძლება ფული თემაა. ჩვენ 25 წელმა დაგვანახა რომ სახელმწიფოები ეს არის ძალიან რთული რაღაც. მაგრამ საქმე სირთულეშია. თუ ამ სირთულეს ვერ გავწვით, მაშინ ნუ მაშინ ვიტრიალებ წრეზე და იქნება ცუდი. ესახმებით აი ბატონ კახას და ბატონ გოგის გამოკითხვასთან დაკავშირებით მინდა ვთქვა რომ აი უმრავლესობა ადამიანების ამბობდა რომ არჩევნებზე არ წავა. ეს არის ყველაზე დიდი შეცდომა, რასაც კი ქუთაისის მოსახლეობა და ზოგადად საქართველოს მოსახლეობა გააკეთებს. ვინაიდან მე მინდა ყველას უთხრა 4 წელიწადში ერთხელ ხელისუფლება გეკითხება რაღაცას. ან ამ შემთხვევაში არჩევანის გაკეთებას. უნდა წახვიდე და ეს მოქალაქეობრივი ვალი ერთმა ქალბატონმა განაცხადა. უნდა მოიხადოს, უნდა მივიდეს და თავისი არჩევანი გააკეთოს. ის რომ არავინ არ მოსწონს, ასე არ არის. ჩვენ ვცხოვრობთ ამ სოციუმში, ვცხოვრობთ ქვეყანაში. კარგია თუ ცუდია, უარეს შორის შედარებით ნაკლებად უარესი არჩევს, ვინაიდან უნდა გააკეთილ შობილდეს თუ რაიმე არ მოსწონს. გამომდინარე აქედან მე მიმაჩნია რომ შეცდომას უშვებენ და ყველაზე დიდი დამნაშავე ალბათ თუ ვინმე ისეთი მოვა ხელისუფლებაში, ვინც არ მოეწონება, თავად იქნება, რადგან მათ თავისი წვლილი არ შეიტანა, არ დააფიქსირა და არ მიიღო მონაწილეობა არჩევნებზე. განსაკუთრებით ჩემთვის ძალიან, არ ვიცი, გულსაწყვეტი იყო ახალგაზრდების პოზიცია, ერთი გოგონა ამბობდა, რომ აი მეშინია, ძალიან ცუდია ახლა, როდესაც 20 წლის გოგონას ეშინი და ის არ ფიქრობს იმაზე, რომ უკეთესობა იქნება ქვეყანაში. აი რამ გამოიწვია ეს ქალბატონო? არ ვიცი, არ ვიცი, მე მინახავს, არაფერს მითხავს. მე მინახავს 20 წლის, 20 წლის აზროვნებით, მოხუცის აზროვნება რომ აქვს და მინახავს 80 წლის, რომელსაც ახალგაზრდის აზროვნება. ესა ინდივიდებს ასე ვთქვათ. ინდივიდები, ინდივიდები და ერთი რამ არის, რომ ყველამ უნდა ვაკეთოთ ჩვენი საქმე. რა თქმა უნდა, ჩვენ რო ვარ პოლიტიკაში, მეტი პასუხისმგებლობა გაქვს, მეტი ვალდებულება გაქვს. მე არ გავუგივარ პასუხისმგებლობად პირიქით. ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ როდესაც ჩვენ 4 წლის მერე მიხვალ შენს ამორჩეველთან, დადგები მის პირისპირ, უნდა იყო პირნათელი, უნდა უთხრა რა შეუსრულე, რა არ შეუსრულე. ყველაზე მნიშვნელოვანი არის კიდევ მე წინა საარჩევნო 2014 წელს ვეუბნე ბოდი ამომჩევოს, ამას ვეტყვი, როდესაც მივალ 2016 წელსაც. ადამიანებს დანაპირების გამო უკვე მისცემენ ხმას, ხმა მისცემენ მისი წარსულის გამო. როდესაც რა უკეთებიათ, რასაც პირდება მსგავსი რამ ცხოვრებაში აქვს ნაკეთები, თუ მე ვიყავი ხელისუფლებაში და არ გავაკეთე, ალბათობა იმისა, რომ ხალაც არ გავაკეთო დიდია. თუ არ ყოფილვარ ხელისუფლება, შეიძლება ვიღაცამ თქოს ოპოზიციაში ვატო. არა, უნდა დავასრულო. მეც ვიყავი ოპოზიციაში, მაგრამ ოპოზიციიდან ვაკეთებდი საქმეს და ოპოზიციიდან უამრავ ადამიანსა ვარ დანახმარები, გუშინაც ვთქვით თქვენს ეთერში და გავიმეორებ, საკმაოდ გახმაურებული პროცესები მქონდა, როდესაც ქუთაისის მოსახლეობის ინტერესს ვიცავდი. ამიტომ თითოეული ჩვენთაგანი, როდესაც მივართ ქუთაისის მოსახლეობას და იმ ადამიანმა უნდა დაგვიჯეროს ჩვენ და რაც შეეხება წინა საარჩევნო დაპირებებს, რომელსაც ბატონი ამაღობდა, რესპუბლიკის ყველაზე მნიშვნელოვანი ეს უნდა თქვა, როდესაც დანაპირზებზე საუბრობ და აბსოლუტურად დათრულებული ვარო იმაში, რომ მოსახლეობა დაგვიჯერებსო, მე მე
და ქუთაისის მოსახლეობას გავახსენო. მე ძალიან კარგად მახსოვს, კახაც იმ დროის პოლიტიკოსია და ემახსოვრება 2008 წლის საპრეზიდენტო დაპირება. მიშა სააკაშვილს ჰქონდა $100 პენსია. 2008 წლის საპარლამენტო დაპირება იყო $100 პენსია, ბუკლეტი მაქვს ახლა და მოუტან კახას. 2010 წლის ადგილობრივ არჩევნებზე ერთიანი ნაციონალური მოძრაობა იძახოდა $100 პენსიას და 2012 წელს საპარლამენტო არჩევნებზე კვლავ $100. ეხლა ძალიან დიდი ბოდიში რა. ეხლა ადამიანებს მეხსერება, კი არ ღალატო, მე თუ მახსოვს, სხვასაც ახსოვს. ასე რომ იმ დროს, როდესაც $100-იან პენსიაზე იყო საუბარი, შემოსავლების მინისტრი იყო მიხეილ მაჭავარიანი და მან თქვა: მე ვარ შემოსავლების მინისტრი, ძალიან კარგად ვიცი როგორ დავთვალო და როგორ გამოვიყვანო ეს. მაგრამ ჩვენ ვიცით, ისე წავიდა ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ხელისუფლებიდან, მან $100 პენსია ვერ მიიტანა ამომრჩევლამდე, მაგრამ ჩვენი განაპირები იყო, რომ პენსია იქნებოდა საარსებო მინიმუმს გათანაბრებული. იმ დროისთვის საარსებო მინიმუმი იყო $150. მე შორს ვარ იმასისგან, ვინმეს უთხრა, იცი რა, უნდა იყოფინო ეს ყველაფერი და საკმარისია, არა ბატონო, რთულია. მე თამამად შემიძლია მოსახლეობას უთხარო, რთულია, მაგრამ ჩვენ დაუპირდით საარსებო მინიმუმს გათანაბრებული. თუ და ის რომ ხელისუფლებაში მყოფმა ადამიანმა, ვინც არ იქნება, პასუხი უნდა აგოს თითოეულ თავის განცხადებაზე. უნდა პირნათელი იყოს, თვალებში უნდა ჩახედოს თავის ამოქმედება და უნდა იყოს ის კითხავდა და ძალიან რესპუბლიკურმა პარტიამ, კოალიციის მიღმა, რესპუბლიკურმა პარტიამ ზოგადად შეძლო დანაპირების ასრულება, თუნდაც აი თავის წილი პასუხისმგებლობა, რაც ბატონი გოგი საუბრობს და დაპირებები ჯერ ალბათ ადრე აბაზე ზოგადად. ჩვენ რესპუბლიკურ პარტიას ცალკეული წამით ისა ხალბატონო, ჩვენ რესპუბლიკურ პარტიას ცალკე დანაპირები არ მიგვიცია, ჩვენ კოალიციური დაპირება მივეცით, მაგრამ რაც შეეხება ნატო ქათამაძეს, მე ვარ გამარჯვების ოლქის მაჟორიტარი, მაგრამ ის დაპირება, რაც ნატო ქათამაძე რესპუბლიკელმა, მაგრამ მაჟორიტარმა ნატო ქათამაძე დანაპირები მივეცი ჩემს ხალხს, ნამდვილად ცდილობ იმას გასაკეთებული, რაც მინდა მისვლის დღიდან ვიძახდი მდინარე ოღასკურას რეაბილიტაციას, მივედით იმ კონდიციამდე, ორ დღეში უკვე პროექტი დაიწყო და ამ საკითხის პრობლემა გადაიჭრა ხალხა გავაკეთოთ ახლა იმაზე ვილაპარაკეთ. სწორად ალბათ მოსახლეობასაც ეს უფრო აინტერესებს. ჩვენ ჩამოვყალიბდები და მე მივიწყებ მოსახლეობამდე ვითნებ ეშველოს სიტუაციას. ძალიან მოკლე რეპლიკა და გადავასვათ. კი ბატონო, თუ შეიძლება ძალიან მოკლედ ვიტყვი, ესე იგი ქალბატონო ნატო ყველაფერზე ილაპარაკა, პოლიტიკური ვაჭრობის გარდა ამაზე არ აქვს პასუხი, ცალსახად იცოდეთ მოსახლეობა. მეორე, ქალბატონო ნატო, თქვენ სამაჟორიტარო უბანში სამი ბაღის გაგი გაგითავისუფლეს. ანუ და ერთი ბაღის გამგე არის ფერძიმე ქალბატონი, რომელიც ბავშვი ახლა არ ყავს შეულაღო და თქვენ კიდე ხელისუფლებაში ქალბატონო ნატო ფერდი ასე უნდა გამამდინო ფეთახმელი არ ნაცნობი ძალების პოლიტიკური ვაჭრობის საუკეთესო სამივე ბაღის გამგეს გვერდი დაუდექი და დღესაც ნაპირშად გავნახოთ უკანონო გადაწყვეტები აღარ არის ესეთი დამხინე რომ არ უნდა ყოფილიყო სამაზეთში თქვენ არ დაგიპროტესტებიათ მე გავაპროტესტე მე ვიდექი იმაზე ხელისუფლებაში ხარ რა უნდა ხელისუფლება აღარ არის ესეთი კაპიტალიზმის და არ არის გამოსალე 58% მაყურებლის თulis რომ იკლო ხელისუფლების რეიტინგმა 42% თulis რომ არა ასეთია ინტერაქტიული შედეგი გადაცემის პირველი ბლოკის ბოლოს ჩვენ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ მეორე ბლოკით ვბრუნდებით. მადლობთ. და გადაცემის მეორე ბლოკის სტუმრებს წარმოგიდგენთ ბატონი ივანე კაპანაძე, ახალი მემარჯვენეები თემურ ცამციშვილი, პოლიტიკური ცენტრი გირჩი და სამსონ გუგავა ლეიბორისტული პარტია. მოგესალმებით. ძანდით. ინტერაქტივის შედეგები ნახოთ. გადაცემის მეორე ბლოკის დასაწყისში 50% მაყურებლის ამ წუთში თვლის, რომ იკლო ხელისუფლების რეიტინგმა, 50% თვლის, რომ არა. ბატონო ვანო, თქვენ როგორ ფიქრობთ, ხელისუფლების რეიტინგი არჩევნებამდე 6 თვით ადრე 2016 წლის 8 ოქტომბერს საპარლამენტო არჩევნები ჩაინიშნა,
როგორ პროგნოზი შეგიძლიათ გააკეთოთ დღეს? როგორი ამწუხა ხელისუფლების რეიტინგი? Ну, прогнозы наадреви, амита втква, да, თავისუფლებას მიცემ და ხვალიდან დღეს მიულოცავ ქართულ საზოგადოებას, მრავალ ხარებას და რაღაც რო თქმერთმა ხალხო და ახარებული გამყოფოთ ოჯახში ყველანი, ხვავით და დოლათით. ეხლა რაც ეხება ხელისუფლების რეიტინგს. ეს თემა საზოგადოებამდე ყველა მიცის, რომ ხელისუფლების რეიტინგი დადაბლებულია. ეხლა რა დონეზეა დაწეული ამის გამოანგარიშება მიმდინარეობს თქვენს ეთერში და თუ ის ძალები, რომლებიც ამაზე მუშაობენ, თავშეიკავებენ, გამოჩნდება, რომ ის მუშაობს ამაზე, ბატონო. არის რაღაცა შეკრული რაღაცა ორგანიზებული ნაწილი ადამიანებისა, რომლებიც მუშაობენ ამაზე, ხო იცით ეს ასე არ ქუთაის ყველა. მე ვერ დაგეთახმა. მე ვიცი. ასე რომ რეალურად ხელისუფლების რეიტინგი, რა ვიცი, მე ამ ეტაპზე ფიქრობ, რომ 30%-ზე ნაკლები იქნება. ჩემი ასე. რამ გამოიწვია? აი თუნდაც ეს მონაცემები რასაც თქვენ ამბობთ. რეიტინგის დაცემა ხელისუფლების, სადღაც თქვენ ამბობთ, რომ დაწეულია. ეხა თქვენ თან იყო ადამიანების აზრი ფოკუსირებული და იქ საკმაოდ მოსახლეობის გამოკითხვა და ნორმალურად იყო იქ გამოკვეთილი იყო, რომ ის დაპირებები, რაც შეპირდა ქართულ საზოგადოებას ხელისუფლებამ ვერ შეასრულა, არ შეასრულა. ყოველთვის ძნელობაც არ ქონია, ძნელობაც არ ქონია რომ შეესრულებინ. ეს არის ყველაზე რთული და ცუდი. დაწყებული საარჩევნო კანონმდებლობიდან დამთავრებული ადგილობრივი თვითმმართველობის თემით დამთავრებული ერთადერთი რაც ჯანდაცვის სფეროში გაკეთდა და იქაც არის ბევრი ნიუანსები, რომელიც დახვეწას და უფრო დაწმენდა საჭიროებს. საყოველთაო დაზღვევაში. ხო, საყოველთაო დაზღვევაში, მაგრამ იქაც არის ბევრი პრობლემები და ეს ხელისუფლებამაც იცის და ყველა. ბატონო, ამბობენ კიდე. ძანდი თანხები არის, ზადასროლილი ის თანხები შეიძლება თავისუფლად უფრო კარგად მოხმარებოდა იგივე სოფლის მეურნეობას, იგივე განათლებას და ასე შემდეგ. ეს ქართულ საზოგადოებას ჭირდება. მომავალ პარლამენტში იმედი მაქვს ნოვა ის ძალა, რომელიც ამას გაეთვალისწინებს და ამ ფინანსებს გამოიყენებს ბიუჯეტს უფრო მიზნობრივად. ბატონო თემურა, თქვენ როგორ ფიქრობთ, აი ახალმა პოლიტიკურმა ცენტრმა გირჩმა დღეს უკვე თქვა, რომ ფაქტობრივად დაიწყეთ ძალიან აქტიურად, თუ არ ვცდები 16 აპრილს იქნება. კი, ახალი პოლიტიკური ცენტრი, როგორც პარტია 16 აპრილს სადამფუძნებლო ყრილობაზე თბილისში ფილარმონიაში დაფუძნდება. რა შეიძლება ახლა მე ვისაუბრე ჩვენ 8 აგვისტოზე, 8 აგვისტოზე. კი, აი არჩევნების თარიღი დება. რა შეიძლება ახლა მე ვისაუბრე ჩვენ 8 აგვისტოზე, 8 აგვისტოზე. კი, აი არჩევნების თარიღი. ისიც რა სასაცილო მდგომარეობაში ვარ. ხელისუფლებამ უკვე ისიც მოახერხა რომ დაავთ ისეთ საკითხებზე, როდესაც ადამიანებს ეკონომიკურად ძალიან უჭირთ სახკარი არა აქვს ბევრს შიათ პირდაპირ ამ სიტყვის მნიშვნელობით ჩვენ ლაპარაკობთ ხა ისე თემებზე, რასაც საარჩევნო კოდექსი თვითონ არეგულირებს, მაგრამ უბრალოდ არ ვიცი ეს რას დავაბრალო ხა. პრეზიდენტმა უკვე კონტრასიგნაციისათვის გადაუგზავნა პრემიერს საბუთი. პრემიერი 10 დღის ვადაში მთავრობის მინისტრთა კაბინეტთან ერთად შეთანხმდება, მოაწერს ხელს და უკვე გამოქვეყნდება არჩევნების თარიღი. გამოქვეყნდება, გამოქვეყნდება, შევა ავტომატურად საარჩევნო კოდექსის მიხედვით. ძალიან ხერხი პრეზიდენტი 8 აგვისტოს კიდე რას გამოქვეყნებს, ეს მე არ ვიცი, არ ვიცი. არც იურისტებმა არ იციან საერთაშორისო გამჭვირვალე. ეს თქვენ ესეთ გაუგებრობა იყო, აი ექსპერტთა ერთმა ნაწილმა აღნიშნა რომ ეს არის სწორედ აქ არის ორი ვარიანტი. აქ არის ორი ვარიანტი. თუ რაღაც ფოკუსი რა აქ არის ორი ვარიანტი. თუ პრეზიდენტის ადმინისტრაცია შეძლებს და ამ საარჩევნო კოდექსის რეგულაცია არ შეო ეს საარჩევნო კოდექსის რეგულაცია ძალაში გამოსვლის თანავე რომლის ბერკეცაც მეურხე და უბრალოდ ალბათ 8 აგვისტომდე და უფრო ადვილად გამოიყენებენ ადმინისტრაციულ რესურსებს. ეს ერთი ვარიანტია. არის მეორე ვარიანტი, ჩემი აზრით, ჩემი აზრით არა, მეორე ვარიანტიცაა, რომ რაღაც გაურკვეველ ალბათ ცოტა შეიძლება არაკომპეტენტურობასაც დავაბრალოთ, როდესაც შეხვდა პრემიერ-მინისტრს, გამოცხადა არჩევნების თარიღი და თქვა ეს, რომ 8 აგვისტოს ოფიციალურად დაიწყებოდა საარჩევნო კამპანია. ესეც პრეზიდენტის ადმინისტრაციამ ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით განმარტება გააკეთა და თქვა ეს, რომ ეს არის თარიღი ცნობილია. კი, და ეს არის შანსი პოლიტიკურ პარტიებისთვის, მიცემა, რათა უკეთ შეძლონ მომზადება წინა საარჩევნო კამპანიაზე. პოლიტიკური პარტიები უკვე არიან პარტიებისთვის შანსი შანსს მიცემ, აი ჩვენ აღჭირდება, ეს არის შანსი ალბათ უფრო მართველი პარტიისათვის, თუ ის რეგული ჩვენ ვის გირსკული სპორტი. კი, ახალი პოლიტიკური ცენტრი. ეს არის შანსი უფრო ქართული ოცნებისათვის, რომ მაქსიმალურად გამოიყენოს ბატონო, რეფორმულ პარტიას უჭირდებოდა შანსი წინასწარ თუნდაც 6 თვით ადრე დაანონსებული არჩევნებით. მოგესალმებით, მე ვესალმები თქვენ ზეფას ტელემაყურებლებს. დღეს ჩვენ საუბრობთ ანუ რა გარემოება გვაქვს, რა პოლიტიკური სიტუაცია ქვეყანაში. არასახარბიელო ერთ მნიშვნელოვნად გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ გვაქვს ის მეოთხე წელიწადი,
რომელიც 4 წლის წინ შუშის სასახლის ბატონმა გაცა წინვალი დაპირება, რომ მოითმინეთ რამდენიმე წელი და ჩვენ გვექნება მეოთხე ძვირფას წელიწადი. მართლაც ჩვენ გვაქვს მეოთხე წელი დავიწყეთ პორნოპი არ გაზაფხულით, მეოთხე საუკეთესო წელიწადი. აი ეს მივიღეთ მეოთხე საუკეთესო წელიწადი, ჩვენ განვიხილავთ პირადი ცხოვრების სამსახურ კადრებს. ამ დროს გადაფარულია ყველა ის ნეგატივი, რაც ქვეყანაში ხდება. უბრალო მარტივი ანალიზი საკმარისია იმისათვის, თუ რა ხდება ქვეყანაში. უმუშევრობა, შიმშილი, უპერსპექტივობა, განათლების მიღების შეუძლებლობა, მკურნალობის მიღების შეუძლებლობა, ანუ რაც დაპირდა ქართულ მოოცნებამ, აბსოლუტურად იმის საწინააღმდეგო გააკეთა ყველაფერი. გაიაფების ნაცვლად გაძვირებული ტარიფები, დასაქმების ნაცვლად შემცირებული სამუშაო ადგილები, პერსპექტივის გაჩენის ნაცვლად უპერსპექტივობა, ანუ მე მიკვირს თუნდაც იმ ადამიანების და იმ გარკვეული ჯგუფის, რომელიც რეკავს და ოცნების რეიტინგის არ დაკლებას. თქვენი გამოკითხვა ეს იყო საგანგაშო, განგაში ზარი უნდა შემოკრათ ქვეყანაში. თითქმის, კი, თითქმის ერთი ადამიანიც კი არ მოიძებნა, რომელიც უბრალოდ ნეგატივს თუ არ იტყოდა და პოზიტივს თუ არ იტყოდა, არც ნეგატივზე არ გააკეთებდა. ეს არის სრული კატასტროფა, რაც დღეს ქვეყანაში ხდება. არ შეიძლება გაგრძელდეს ამ რეჟიმის ბოგინი და არსებობა. ჩვენ ქვეყანაში ბოლო 20-25 წლის უახლეს ისტორიაში მოსინჯეთ ყველა პოლიტიკური ორგანიზაცია, მათი წარმომადგენლები, თითქმის ყველანი ნამყოფია ხელისუფლებაში და ჩვენ აღმოჩნდით ამ დიდ უბედურებაში ერთიანად. ერთადერთი პოლიტიკური ძალა, ლეიბორისტული პარტია, რომელიც არ ყოფილა ხელისუფლებაში, მაგრამ ოპოზიციიდან გაუკეთებია არაერთი მნიშვნელოვანი საქვეყნო სასკეთო საქმეები. როგორც იყო იგივე დენის ტარიფი, იგივე სკოლებში გადასახადების გაუქმება, იგივე სასწრაფო სამედიცინო დახმარება და არაერთი რაც შევძელით ოპოზიციიდან. ამდენად მე მინდა იმ გულგატეხილ საზოგადოებას უთხრა, რომ თქვენ მოგატყუოთ თავის დროზე შევარნაძე, მის შემდეგ სააგაშვილმა, მის შემდეგ ივანიშვილმა. არის დრო თქვენ ინდოთ იმ ადამიანს, ვისაც არ მოუტყუები ხართ დღემდე. და ასეთი არის ერთადერთი პოლიტიკური ძალა, ლეიბორისტული პარტია, რომელიც დაიწყო ლეიბორისტობა პარტია. და რომელიც წინას მე გადარჩენის გზას გადარჩენის გზას თავაზობ ქვეყანას, მოსახლეობას. არ შეიძლება დღეს ხელჩაქნეულობა არის თვითმკვლელობაზე დათანხმება. ჩვენ თუ ეს შანსი გავუშვით დღეს და ჩვენ თუ ასე გავაგრძელებთ, დევალვირებული ლარი, უმუშევრობა, წამებზე გაზრდილი კატასტროფული ფასები, ჩვენ არ გვეყოლება ხვანინდელი დღე, ჩვენ არ გვეყოლება მომავალი. ამისათვის საჭიროა ქუძე კაცი გამოვიდეს და უბრალოდ ერთი კარგი სილა გააცნას იმ ცრუპენტელებს, ვინც დღემდე ეს მოიტანა. ბატონმა, აი ბატონმა სამსონმა ახსენა კადრები. სამწუხაროდ პირადი ცხოვრების სამსახველი ფირების გავრცელება, რაც ალბათ ნებისმიერ მოქალაქისთვის არის მიუღებელი. თქვენ როგორ ფიქრობთ, რა ამ გამოიწვია? ეს იყო ძალიან ბევრი მოსაზრება ამასთან დაკავშირებით, რომ ეს იყო წინა ხელისუფლების ნაცნობ მოძრაობას გულისხმობთ. გაკეთებული თქვენს მოსაზრებასაც მოვისმენ ამასთან დაკავშირებით. ითქვა მოსაზრებაც, რომ ყოფილი პრემიერ-მინისტრების ორივეზე იყო საუბარი. იყო თუ არა ეს რესპუბლიკური პარტიის ირგვლივ ძალიან ბევრი კითხვის, შეიძლება როგორც თავისუფალი დემოკრატების ირგვლივ. რა იყო ეს თქვენი შეფასებით, თქვენი აზრით? და აი ახლა სამწუხაროდ არაერთმა ექსპერტმა დღეს თქვა ასევე, რომ ძალიან შესაძლოა ბინძური წინა საარჩევნო კამპანია იყოს და მოხდეს შანტაჟი პირადი ცხოვრების სამსახველი ფირებით. ეს არის ძალიან ცუდი პრეცედენტი, რაც მოხდა. პრინციპში ახალმა მემარჯვენეებმა განცხადება გააკეთეს სამემართულებით და ჩვენმა ხელმძღვანელმა მოქალაქეებთან პირდაპირ განაცხადა, რომ მიმდინარეობს პოლიტიკური ველის გაწმენდა, ანუ ჯერ დასუფთაება და მერე ამ ხალხის გაწმენდა ისეთ ადამიანებს, ვინც ხელშეუშლის ამ ძალებს, ვინც მართავს ხელისუფლებას, ეს რეალურად მოხდება მათი ნეიტრალიზება. ეს მეთოდი თვითონ როგორც ასეთი, ხო, არაცივილური მეთოდი გამოიყენება ისეთი ავტორიტარულ სახელმწიფოებში, როგორც არის თქვა იგივე რუსეთი, ევროპულ ქვეყნებში ასეთი მიდგომები, ასეთი ხისტი და ასეთი ბინძური ტელევიზიამაც გავრცელეს ერთ-ერთი ოპოზიციური ლიდერის კადრები. ასე რომ ასეთი მეთოდები, ხო, ჩვენ მომავალ საქართველოსში არ უნდა ქონდეს და ამის წინააღმდეგ უნდა ვიყოთ და ვართ, რა თქმა უნდა, მაგრამ დაზღვეული არა ვარ, რომ მომავალში ყველაფრის უკან და ზოგადად პასუხისმგებლობას თქვენ როგორც რიგითი მოქალაქე თუნდაც ვის აკისრებს? საერთოდ პასუხისმგებლობა ხელისუფლებას ეკისრება, მაგრამ
შეიძლება აი გონიერმა ადამიანმა დაფიქრდეს, ვის აძლევდა ხელს კონკრეტულად ეს მოვლენები და აქედან მიხვდება ვისი ინტერესიც იყო. ეხლა ძნელია კონკრეტულად ვინმეს დაადო ხელი, თვითონ ხელისუფლებაც და სახელმწიფოც ვერ ამტკიცებს ამ მოვლენებს, მაგრამ ფაქტია, რომ ეს კადრები არ განადგურებულა. ეხა ის შინაგან საქმეთა სამინისტროს აქვს რაღაც თუ რაღაც კასრებში ინახება თუ ევროპის ქვეყნებში, ეს ჩვენი გადასაწყვეტი არ არის, მაგრამ უნდა მოახერხოს ხელისუფლებამ, რომ ეს კადრები არ გავრცელდეს. Ну, ისე თუ ასე რამდენიმე მოქალაქე აცხადებდა იმასაც, რომ ახალი ხელისუფლების პერიოდშიც მოხდა ჩაწერა. არა, ფაქტია, იმიტომ რომ იყო ხომ მსგავსი სიტუაციები ახალი ხელისუფლებაც. ახალ ხელისუფლებაში არის ის ხალხი, ვინც წინა ხელისუფლებას ემსახურებოდა ძალოვან სტრუქტურებში და ისინი აგრძელებენ ისეთ მუშაობას. კი ბატონო, ბატონო, თქვენ ახსენო ლებერტური პარტიის პიარ პორნოგაზაფხული რა სჭირდებოდა თქვენი აზრით? ასეც იყო გადაფარვის მცდელობა ერთგვარად თუ პოლიტიკური ველის გაწმენდეს, აი როგორც ბატონი მალე აღნიშნავს. რა თქმა უნდა, ერთიც და მეორეც ორივე დასაშვები ვერსია. ბატონო ვანო სწორად ძანა, თუ ვის აწყობდა ისმის პირველი კითხვა და თავი და თავი ვის ინტერესებს შენს? თუ ჩვენ ამას დავაბრალებთ, თქვა წინა რეჟიმს, რომელიც იღებდა და დაფარული არა, ვიცი, არ მგონია წინა საარჩევნო კიდევ ერთხელ შეახსენო ხალხს თუ რა როგორი ცუდები იყვნენ. ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ, ეგ შეიძლება ჩემი კერძო სუბიექტური აზრიც იყოს, ეს არის შინაგუნდური დაპირისპირება. ივანიშვილის კარზე თავმოყრილი იყო ვერცხთმოყვარეთა გაერთიანებები, ძირითადად პარტიები. აი ნახეთ პოლიტიკური მოღვაწეობა როგორ დაიწყო. თითოეულ 1,100,000 ჩაურიცხა თითოეულ პარტიას. ამით სიგნალი მიცა, რომ მე ასეთი ხელგაშლილი გულალალი ბიჭი ვარ და მე დაგირიგებთ ფულს და აი რაზმა საზოგადოების გარკვეული ნაწილი, ჩვენ მაშინ ლეიბორისტული პარტია უკიჟინებდა საზოგადოებას, რომ ნუ მიიღეთ ამ ცდილ გადაწყვეტილებას. ივანიშვილი ეს ის კაცია, რომელიც სამთარში თოვს არ მოქცევს უანგარო. ზუსტადაც ივანიშვილი იყო, რომელმაც თანაინვესტირების ფონდში 6 მილიარდი დოლარი შეაგროვა და რომელიც გადააგდო კაიმანის კუნძულებზე ოფშორში. ივანიშვილი იყო, რომელმაც ჩვენ წელს აღვიცხომდე 5000 წლის წინამდებარე ისტორია წამოიშალა. ხო წარმოგიდგენია, ოქრო ჭირდება არა საკვება და გადასარჩენად, არამედ მაშინ არსებობდა კულტურული და ცივილური კერა იყო ამ ადგილზე, აბორიგენი ქართველები, ქართველებს ჰქონდათ განვითარების უმაღლესი საფეხურზე იყვნენ. ეს აგვიშალა და აქედან 1 მილიარდი იტკუცა ჯიბეში. ანუ ამ ადამიანმა, იგივე ქართულ ბანკმა, რომელმაც 1700% მოგებაზე გავიდა, იგივე მისი ძმაკაცი მაშკევიჩი რო ჩამოიყვანა და რეცეპტების სისტემა შემოიღო და წამლები 1000-1200%-ით რიგ შემთხვევაში გაძვირებული, ამ ადამიანმა ლამის სუთა მხუთავი ჩააფრინა ამ ქვეყანაზე სულსაძიო თითოეულ ადამიანს. ზუსტად ლეიბორისტული პარტია იქნება ის, რომელიც უკან დააბრუნებს არამარტო ამ რეჟიმის, წინა რეჟიმის მიერ მოპარულ თანხებს, დაუბრუნებს ქვეყანას, ჩადებს განათლების სისტემაში, ჩადებს ეკონომიკის განვითარებაში, ჩადებს ჯანდაცვის სისტემაში. ერთი რამ ვერ გააკეთეს, საერთო საყოველთაო ჯანდაცვა, რომელიც აფინანსებს როგორც მილიარდერს, ისე უქონებს. ეს არასამართლიანია, მათ უნდა შეექმნათ საერთო საყოველთაო უფასო მუნიციპალური სავანტყოფოები, უფასო მუნიციპალური სავანტყოფოები, სადაც ყველა საქმეოდა შესაძლებლობა მისვლისა და მკურნალობისა ქვეყანაში, სადაც 65000 სტუდენტ სტატუს შეჩერებული სტუდენტი ყავს. ტრაგედია. ქვეყანას, რომელსაც არ აყავს მომავალი განათლებული, მას მომავალი ვერ ექნება აბსოლუტურად. ჩვენი დაპირება იქნებოდა ჩვენ ამაზე. მოგვიანებით დაპირებაზე მოგვი. დაპირება. არა, ეს არის სასიცოცხლო მნიშვნელოვანი რამ, რომელსაც არ აკეთებს, რომელიც დაპირდა და არ გააკეთა. უბრალოდ ვაქცინებ რა უნდა გააკეთებია და რას არ აკეთებდა. უნდა კიდევ ერთხელ უთხრა ჩვენს ამოჯერ ჩვენ ზვირფას თანამემამულეებს, რომ სწორი გადაწყვეტლების მიღების დრო დგება და კიდევ ერთ შეცდომას ჩვენ ეპოქა, ქვეყანა, ღმერთი, არავინ არ გვაპატიებს, უბრალოდ მომავალი არ გვექნება. 42% ამ წუთში თვლის ბატონ ვანოს გაიღიმა თუ არ ვცდები, ანუ ჯგუფებმა დაიწყეს მუშაობა, თქვენ ამას ფიქრობთ? ინტერაქტივის 42% მაყურებლის ახლა თვლის, რომ იკლო ხელისუფლების რეიტინგმა 58% თვლის, რომ არა. ბატონ თემურ, თქვენ როგორ ფიქრობთ, სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი რა არის ახლა ქვეყნისთვის? ქვეყანას სჭირდება სწრაფი ეკონომიკური ზრდა, 2%-იანი, ორ ციფრა. დაპირებები ოღონდ რეალური, ასე რომ ვთქვა. ხო, არა, დაპირებებს ვარსობ. ჩვენ არ პირდებით ამორჩეველს, კონკრეტულ პიროვნებას და არ პირდებით ვიღაცა ლიდერს, რომელიც ქვეყანას გადაარჩენს. ჩვენ გვაქვს ეკონომიკური განვითარების პროგრამა, ჩვენ გვაქვს ჯანდაცვის
ამ თუნდაც ბატონ სამსონი როდესაც საუბრობდა არასწორად განაწილება ჯანდაცვის ბიუჯეტის და ჩვენ ყველა მიმართულებით და დაპირება ჩვენი დაპირებები არ მოდის საერთოდ დაპირება დარჩება ყველა დაპირებას თან ახლავს თუ საიდან მოდის ის თანხები როდესაც ჩვენ ზის განხორციელებასაც ვაპირებთ მაგრამ უბრალოდ ძნელია ესეთი პროგრამის მიტანა ამორჩეველთან და რთულია ინდივიდუალურად. აი რატომ რა თქვენს ათქმის? აი უბრალოდ ზოგადად ქვეყანაში არ არის სამსახურად ისეთი კულტურა ჯერ პოლიტიკური და არც პოლიტიკური პარტიები არ არიან ამისთვის უზად რომ პარტიის არჩევა მოხდეს პროგრამის მიხედვით. ჩვენ კიდევ ეძებთ ვიღაც გადამჩენელს, კიდევ ეძებთ ვიღაც ადამიანს რომელიც მოვა და იაფუს დაგვირიგებს, ვეძებთ ისეთ ლიდერებს რომლებიც გააბრწყინებენ ქვეყანას და ერთი ხელის მოსმით მოაგვარებენ იმ პრობლემებს, რომლებსაც წლები ჭირდება და ევროპული ქვეყნები წლების განმავლობაში ეტაპობრივად მიიღებენ. ძალიან მოგაცმინდა აღნიშნო სამწუხაროდ 2012 წლის წინასაარჩევნო პერიოდში, როცა ჩვენ მუშაობდით და შემდეგ რაც თუნდაც ადგილობრივი არჩევნების პერიოდში, აი ბოლო თვითმართველობის არჩევნებს გულისხმობ, პირადად ჩვენ გადაცემაში მე მაგალითად ვერ შევძელი, რომ რეალურად მოგვესმინა პროგრამა ყოველთვის მიდიოდა გადაბალების. ეგ არის ძალიან ცუდი, მაგრამ ჩვენ მოქალაქეებს იქნება საინტერესო. ყველაზე დიდი პრობლემა აი თუნდაც კადრებზე საუბრობთ ახლა ჩვენ წინასაარჩევნო პერიოდში თუნდაც კადრები ჩანტაჟს. რაზე არის ახლა საუბარი? პირველ რიგში არა აქვს მნიშვნელობა ეს კადრები ვინ გაარუსელა, უნდა დაისაჯოს ეს ადამიანები, ან ადამიანთა ჯგუფი. პასუხისმგებლობის კუთხით ალბათ აქვს მნიშვნელობა. პასუხისმგებლობა ეკისრება, შეიძლება დააკისროს როგორც სახელმწიფოს, ასევე შეიძლება პასუხისმგებლობა დაეკისროს თუ გამოძიება მიმართულებით განვითარდება, მერე სხვადასხვა პოლიტიკურ ძალებს. ამას არა აქვს არსებითი მნიშვნელობა. არსებითი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ ჩვენ ასეთ პერიოდში სამწუხაროდ გვიწევს საუბარი არა იმაზე, თუ როგორ უნდა ჩავატაროთ არჩევნები, რა საარჩევნო გარემო იქნება, არამედ გვიწევს საუბარი ადამიანების პირად ცხოვრებაზე, რომელიც სხვათაშორის ევროპასთან ურთიერთობის და ასოცირების ხელშეკრულების ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია, უნდა იყოს დაცული პირადი სივრცე. ეს ერთი, რაც ძალიან დიდ კითხვას შეიძლება რაც ალბათ საგარეო იმიჯზე ქვეყნისათვის ძალიან ამგებია. ყველაზე ცუდი რაც არის ჩვენი გზა ევროატლანტიკური სივრცისკენ და ჩვენი არჩევანი ერთ-ერთი ხელშემშლელი ფაქტორი იქნება ეს აუცილებლად. და ამ კადრებით მანიპულირება არის ზოგადად პოლიტიკური ისეთი პოლიტიკური ძალების სასარგებლოდ, რომლებსაც არ აქვთ არანაირი იმედი არჩევნებში. აი უბრალოდ ახლა მაგალითად ქართულ ოცნებას გაუჭირდება ამ ურჩევლამდე მისვლაც კი იმდენად მოლოდინი იმდენად დიდი იყო 2012 წელს და იმდენი რამე შეპირდნენ ადამიანებს რომ და იმდენად არაფერი არ გაკეთდა ყველა მიმართულებით კრახია რომ ფიზიკურად გაუჭირდებათ ამ ურჩევლთან მისვლა შეხვედრა და თუნდაც იმის თქვა აი რა უნდა თქვა ამ ურჩევლს რომ ჩვენ რა იცით 4 წელი ახლა ვიყავ თავრობაში, ვისწავლეთ ჩვენ შეთონებზე და ახლა რასაც დაკვირდებით, ეს აღარ იქნება ტყვილი, ის ტყვილი იყო, რაც აქამდე დაკვირდით, მაგრამ ახლა რასაც კვირდებით, ვისწავლეთ უკვე ტყვილს კვირდებოდით, მაგრამ თქვით რომ აღიარებს ხელისუფლება მე არ გეთქვა სხვა გზა არა, რასაც ისე რაი მეგა ტყვილი იყო, დიახ ბატონო ახალ ადამიანებს ფონზებს რომლებიც არა, ეგეც იქნება რომ არ შეიძლება, კარგი, მნიშვნელოვანი იყო ქალბატონო ნატომ თქვა რომ ბუდის ხიხდი თემურ ქალბატონო ნატომ თქვა რომ აი მე მარტო რესპუბლიკური პარტიით დანაპირები არ გამიციო. ანუ მე ახოთ სახელი ოცნებას, ხო, ის არა ვარ. ანუ რეალურად ამასთან გვექნება საქმე, რომ ჩვენ სხვანი ვართ. სხვანი როგორ ახარ? ერთი ლიდერის ქვეშ, ერთი კოლგის ქვეშ, უბრალოდ სათქმელი არ აქვს წორ სამურს. კი, ანუ ეგა სათქმელი არ ექნება. თან ისეთ პირობებში ხარ რა საარჩევნო კოდექსი საკვაქ ჩვენ ცალსახად ჩანს რომ ამ საარჩევნო კოდექსით ჩვენ არ ვიქნები თანამაპირობებში სახელმწიფო პარტიას ექნება უფრო მეტი ბერკედი თუნდაც მაჟორიტარული ულქების დაჩეხვა გაერთიანება რაც გააკეთეს საერთოდ სასურს არ ქონია ულქების გაერთიანება თუმცა იგივე მაჟორიტარული ულქებში ყველა ოპოზიციურ პარტიას ასევე რა თქმა უნდა მაგრამ ეს არის ქართული ოცნების არჩევნო კოდექსი რომელიც ჩვენ არ ჩაგვაყენებს თანამაპირობებში ქართული ოცნება გამოიყენებს ადმინისტრაციულ რესურს, მაგრამ ამაზე საბედნიეროდ იმუშავებენ ოპოზიციური პარტიების საერთაშორისო ორგანიზაციების ჟურნალისტები და მეც ვიტყობ რომ გარკვეულწილად რაღაც ჩვენ ეს არჩევნები რაღაც კოლაფსამდე არის. ბატონო, საარჩევნო კოდექსი თქვენც ასე თვით, ზოგადად ჩვენ მაყურებლებს არის ცნობილი თქვენი დამოკიდებულება საარჩევნო კოდექსის მიმართ. აი ამ მოცემულ სიტუაციაში 2016 წლის არჩევნებზე შეძლებს ხელისუფლებამ სათავისოდ გამოიყონ ეს მოქმედი საარჩევნო კოდექსი. მოდი ასე ვთქვათ, აქამდე ქართულმა უცნებამ სათავისოდ გააკეთა ყველაფერი, რაც შეძლებს ეს დამოკიდებულია ჩვენზე. ოპოზიციურ პარტიებზე დამოკიდებულია იმაზე თუ რამდენად დიდ გაერთიანებას გავაკეთებთ
ახალ მემარჯვენეები აქტიურად მუშაობენ, რომ მოხდეს პოლიტიკური ძალების თავმოყრა, დაჯგუფება. შესაბამისად, ქართულ რეალობაში ძნელია ამის გაკეთება, მაგრამ სასურველია რომ გაკეთდეს, რათა იგივე იმ რესპონდენტებს, რომლებსაც იმედი არ ქონდათ, რომ არჩევნებში რომ მივიდეთ, ვის ვიცეთ, ხმა ან რა გეშველება. აი ეს ცუდი მომენტი არის და ეს უნდა გადავლახოთ. ჩვენ მაგალითად აი მე 20 წელი არჩევნებში ვარ და საარჩევნო სპეციალისტი ვარ პარტიის ერთ-ერთი წამყვანი, ხო? შემიძლია ერთი რამე თქვა. იგივე ნაციონალურ მოძრაობა თქვათ, სხვა პარტიებზე არ ვილაპარაკებ. თუ არჩევნებში თქვათ 100 ადამიანი ღებულობს მონაწილეობას და 100-დან 50 არ მივიდა, ხო? ნაციონალური მოძრაობა მიიყვანს თავის 10 წარმომადგენელს და აიღებს 20%. იგივე სხვა პარტია, რომელიც უფრო აი დარეგულირებული, იგი ოცნება, რაც უფრო ნაკლები ადამიანი მივა არჩევნებში. ზოგადად მაღალი აქტივობა ძალიან მნიშვნელოვანია. აი ამის ხმამდე ზუსტად, რაც უფრო ნაკლები ამომრჩეველი მივა არჩევნებზე, უფრო მაღალ პროცენტებს აიღებს ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა. რა თქმა უნდა, ჩვენ ვეცდებით, რომ ის კონტინგენტი ადამიანებისა, რომლებიც აი იმედის შემყური არიან და უნდათ რომ რაღაც ახალი ძალა შეიქმნას, ძლიერი ძალა, რომელიც არამარტო მოვა ხელისუფლებაში, არამედ რომელიც შეძლებს ცვლილებებს, აი აშკარად უნდა შეძლოს. მოვიდეს ისეთი ძალა, რომელიც შეძლებს ცვლილებებს არამარტო ადამიანების მხრივ, არამედ ინსტიტუციონალურ ცვლილებებს შეძლებს. ანუ სისტემური ცვლილებები უნდა მოხდეს საქართველოში. არ შეიძლება ახლა პეტრეს მაგურად მოვიდეს პავლე და იგივე სტრუქტურა დარჩეს. არ არსებობს, ხო? უნდა შეიცვალოს კანონმდებლობები, უნდა შეიცვალოს თვითმმართველობის უფლებები, უნდა გაიზარდოს ეს ყველაფერი სისტემურად უნდა მოხდეს და ეს უნდა გააკეთოს პარლამენტმა. არა სხვა, პარლამენტმა და ამ პარლამენტში უნდა მოხდეს ისეთი ადამიანები, რომლებიც ამას შეძლებენ და ღირსეული იქნებიან თავისი და კომპეტენტური თავისი ცოდნით. ბატონ სამსონი, იქნება თანაბარი პირობები, როგორ ფიქრობთ თქვენ? აი თემურმა წამოწვა ეს საკითხი. თანაბარი პირობები იქნება თანაბარი პირობები. თანაბარი პირობები ვერ იქნება, იქნება გამომდინარე, მოდი ლოგიკურად მივყვეთ. საარჩევნო ადმინისტრაციებში წარმოდგენილია ორი სუბიექტი: ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა. დაფინანსება ყველაზე მეტი, სახელმწიფო დაფინანსება აქვს ქართულ ოცნებას და ნაციონალურ მოძრაობას. ადმინისტრაციული რესურსი აბსოლუტურად მთელი სახელისუფლებო განშტოებები დაკავებული აქვს ამ ორ ძალას და შესაბამისად ამასაც იყენებენ სულად უკან. სახელისუფლებო განშტოებები დაკავებული აქვს ნაციონალურ მოძრაობასაც დღეს ამას ამბობთ. ნაწილი კი რა. Ну, ნაწილი ბუნებრივი აქვს სრული გაკრეფა არ მომხდარა, რაღაც სეგმენტმა შეინარჩუნა საკუთარი სამსახურები და რაღაც სეგმენტი დაინიშნა ახალი. ახლა გადავიდეთ იმ მახინ სისტემაზე, რომელიც შეინარჩუნა და ყველა ეს სუბიექტი, რომელიც დღეს ხელისუფლებაშია, ჩვენთან ერთად აქციებზე იდგნენ და ითხოვნენ მაჟორიტარული სისტემის გაუქმებას. მაშინ ქონდა ერთი სახელი ამას, საფეოდალო სისტემა. დღეს უკვე ჭირდება თვითგადარჩენისთვის და ტოვებენ ამას. ნახეთ, თითოეულ მათგანში გაუკმარტებული ფორმა, როგორია გაუკმარტებული ფორმით, რა თქმა უნდა, როგორი პერსონები არიან წარმოდგენილი: ბოლნიში ნაკოფია, იქე ბეჟუაშვილი, იქე თოფაძე, ტყემალაძე, რომელიც თითოეული მათგანი ფლობს 100 მილიონებს. არ არის 10 მილიონებზე, 100 მილიონებს ფლობს ეს ადამიანები და ამ ადამიანების ხელშია ყველა ის სიკეთე, რაც მთლიანად ეკუთვნის მთელ ქვეყანას. ამ ადამიანებმა თავის დროზე უკანონოდ ჩაიგდეს ხელში სახელმწიფო ქონებები და დღეს გვევლინებიან წარმატებულ ბიზნესმენებად და ყველა დროს ხელისუფლებასთან არიან კარგადში. ვისგან აკრიბა იცით ეს 6 მილიარდი ივანიშვილმა? აი ამ ადამიანებისგან აკრიბა. ეს 6 მილიარდი, რომელიც ამ ქვეყანა ლარის დევალვირება, სხვათაშორის ზუსტად იმის ბრალეულობაც არის, რომ 6 მილიარდი დოლარი გავიდა ამ ქვეყნიდან. უპრაკუნოდ არც შემოტანია რავი, არც გაუტა, გავიდა მხოლოდ. შესაბამისად, რესურსი მართლაც გადაკეთდა. რესურსი არის სამხარეს, მხოლოდ ხელისუფლების მხარეს. მეორე მხარეს არის აგრესია ხალხის. ეს ხელისუფლება დამერწმუნეთ დაამთავრებს სააკაშვილზე უარესა. სააკაშვილმა გაასრო ამ ქვეყნიდან ივანიშვილის დამსახურები და ესენი ვერ გაასწრებენ, იმიტომ ხალხის მოთმინებას მართლაც აქვს საზღვარი. აი თქვენ იმაში რეპორტაჟში ხო იყო, საერთოდ საყოველთაო დაზრუნება გვაქვს და დედა გული ჩამწყდა, რომ უსმენდი 200 ლარი დამეხარჯეო და იმ ისაც ბავშვი მოხარდა და მედიკამენტები არ მოქმედებს, ხო? ძალიან ძვირია სამწუხაროდ. ეს ტრაგედია. მარტივი მაგალითი ამ საყოველთაო ჯანდაცვის როგორ შეიძლება თავი 3 წლის წინ, დაახლოებით 4 წლის წინ, თვალის ოპერაცია გლაუკომის თუ რაღაც არ ვიცი ზუსტ სპეციალისტია, მაგრამ ახლობელმა გაიკეთა. ღირდა 300-400 ლარი. დღეს არის 1400 ლარი და 1000 ლარს უფინანსებს საყოველთაო ჯანდაცვა. გადასახდელი მაინც იგივე გაქვს. თითქმის მეტი. ანუ რეალურად სფერო არ არსებობს. სფეროს ვერ დამისახელებს ვერავინ, რაშიც წარმატებას მიაღწია. ან რაიმე ფორმი დაიძრა მაინც.
წინ ერთი ნაბიჯი მაინც გადაიდგა. ასეთ სფერო არ არსებობს და შესაბამისად ესენი ფიქრობენ ამ გაუკუღმართებული საარჩევნო სისტემით, რომ ასე რომ ვთქვათ, უხეშად დარჩნენ ხელისუფლებაში და დაითრიო ხელისუფლება და შემდეგ ისევ ძარცონ ადამიანები. მე მინდა თქვენ მოგმართოთ, ადამიან ერთნაირ დღეშია მთელი ქვეყანა ერთეულები ბანდიტი მილიარდერები, რომლის ადგილი პოლიტიკაში არა, მილიონერმა მილიარდერმა აკეთოს ბიზნესი, გადაიხადოს გადასახადი პატიოსთან. პოლიტიკაში პოლიტიკოსები უნდა იყვნენ. წინამდგომ შემთხვევაში ისინი კურირებენ მათ სადა დაპირებული მონოპოლიების დაშლა. გადაიქცეთ თავად მონოპოლისტად. აი თქვენ როგორ ფიქრობთ, ბატონი სამსონი საკმაოდ ნეგატიური განწყობით ახასიათებს, მე მაინც მოვერიდე სიტყვა ახშფოთებულს. აი ხელისუფლებამ თუნდაც ობიექტურობისთვის რომ ვთქვათ, თქვენ თუნდაც როგორც რიგით მამოქალაქემ იყო რაიმე ისეც და არის აი 4 წლის განმავლობაში რაც თქვენთვის იტყვით რომ აი შეძლო და გააკეთა ქართულმა ოცნება. არა, მე ამის რეალური საფუძველი არ გამაჩნია. არც ერთი მიმართველებით, აი ერთადერთი, როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ ასოცირების ხელშეკრულებაზე და უვიზო მიმოსვლაზე, ეს არ არის ამ ხელისუფლების დამსახურება. ეს ისე ამ დამსახურებაზე ყველა საქართველოს ყველა პრეზიდენტი ძვიად გამსახურებიდან დაწყებული, დამთავრებული ამთავრობით, ყველას მიუძღვის რაღაც ცვლილი, ეს იყო შეუცვლელი პროცესი. ეს იყო ჩვენი არქეონი. კი, გაწიანო, ეს რაი ამ ხელისუფლების ბრალი იქნება უკვე მარტო. ეს იყო ქართველი ხალხის არჩევანი, ეს არ იყო პოლიტიკოსების არჩევანი, ეს არ იყო პარტიების არჩევანი, ეს არჩევანი გავაკეთეთ ჩვენ თელმა ქვეყანამ ერთად და ამისთვის უკვე ევროპა მზათა რომ მოხდეს კონკრეტულად ეს პროცესი უიზო მიმოსვლა, ხო? დანარჩენი მიმართულებები, რა თქმა უნდა, ჩავარდნილია. ეკონომიკა საერთოდ 2%-იანი ზრდის შემთხვევაში საქართველო ალბათ ერთ საუკუნის შემდეგ გახდება ისეთ ქვეყანა, როგორიცა მაგალითად ეხა ბულგარეთი, რომელიც დამერწმუნეთ ვიყავი მე შარშან ბულგარეთში და არ გამოირჩევა ეს ქვეყანა ცხოვრების მაღალი დონით. ასე რომ ჩვენ გვჭირდება სწრაფი ეკონომიკური ზრდა, ერთხელ და სამუდამოდ რომელიმე მთავრობამ უნდა შეძლოს და ფუფუნებაზე თქვას უარი. უნდა დაამთავროს ეს მანკიერი პრაქტიკა, ბიუჯეტის მოხვეტა და მეორე თავის ჭუაზე ხარჯვა, უნდა შეძლოს მაქსიმალურად შეამცირდეს ხარჯები, ადმინისტრაციული ხარჯები და დატოვოს ეკონომიკაში, რომ მოხდეს სწრაფი ეკონომიკური ზრდა. საქართველო თუ არ იქნა რეგიონში მაინც ეკონომიკის კეთების და ბიზნესის კეთების წამყვანი ქვეყანა, ჩვენ გადარჩენის შანსი არ აქვს. ბატონო, დღესაც ითქვა არაერთი ექსპერტის მოსაზრება ეს, რომ შესაძლოა 5-6 და კიდევ უფრო მეტი პარტია მოხდეს 2016 წლის პარლამენტში. მე მისმის რომ ძალიან რთულია და ძალიან ადრე ალბათ პროგნოზების გაკეთება, მაგრამ აი თქვენ მაინც როგორ ფიქრობთ, რამდენმა პარტიამ შესაძლოა, აი როგორ პარლამენტს ელოდებით სავარაუდოდ? საუბარია, რომ შესაძლოა ასე იქნება მეორე ტურები, განსაკუთრებით სამაჟორიტარო მაჟორიტარებს დაშჭირდებათ. აქ მოდი ახლა რა სტრუქტურაც აქვს, ძალიან ცუდი სისტემაა, ამას სამხრივად ცალხაზოვნად შეიძლება ითქვას, მაგრამ ყველაზე ცუდი რა ეს აქ? აქ ყველაზე ცუდი ის არის, რომ ყველაზე წამგებიან ესე რომ ვთქვა. აი 75 დეპუტატი გადის პარლამენტში, სადაც 150 ადამიანია და ეს 75-დან აი მოდით ახლა და ქართველმა საზოგადოებამ და ჩაფიქრდეს და მითხრას ერთი 5 მაჟორიტარი რომელიც იცის. აი 5 მაჟორიტარი. ის ხო თქვა ხონის მაჟორიტარი რომ არის თქვა სიტყვაზე ვიღაც. დადებით კონტექსტში თუ ნეგატიურში. არა, საერთოდ არ არის. საერთოდ არის. მიხვდით და შეიძლება ხონელება არ იყოს და ხონის მაჟორიტარი უმრავლესობა, იმიტომ რომ ის არ ამარტო იქ რეგიონზე მუშაობს. ის სპეციალისტი ყოველთვის უარს ამბობს. მე ძალიან მინდა რომ ქუთაისელმა მაყურებელმა და ჩვამაყურებელმა მოусმინოს სანიკიძეს არაზუსტად. აი ეს მოწყობა თვითონ რატომ არის, იცით ცუდით? იგივე გუბასანიკიძე არ ამარტო ქუთაისის პრობლემებს ყვდავს იქ, არამედ საქართველოს პრობლემებს ყვდავს. ნებისმიერი დეპუტატი მაჟორიტარია, ეს თუ პროპორციული წესით არის გასული, ის წვითავს ქვეყნის პრობლემებს, ხო? ამიტომ რატომ უნდა იყოს მაგალითად ქუთაისი ეხლა ყავს 3 დეპუტატი? ხო შეიძლება და ეს 3 დეპუტატი ჩვენ თავაზობთ ასეთ სისტემას, რომ არჩეულიყო ასე: პირველ ადგილზე მთელი ქუთაისი ვისაც აირჩევდა, მეორე ადგილზე ვისაც აირჩევდა, მესამე ადგილზე ვისაც აირჩევდა. რიგად არის ის, რიგი თემის მიერებობოდა იყოს ეს საწინააღმდეგო არის. ესე იგი რა გამოდის ქუთაისელი თქვა ავტოქარხნელი მაჟორიტარი დეპუტატი საფიჩხელი ვერ მივა და ვერ თხოვს რამეს, ხო ასე გამოდის, ხო? იქ ჩახედავს პირადობის უწყობას, ჩვენ არ ახარ ჩემი ამომრჩეველი ეტყვის წადი. ხო, ეგ ახლა არ არის ეს ნორმალური. საერთოდ ეს მიმართულება არა, ეს ნორმალური. მე შემიძლია ერთი რამე თქვა. 2003 წელს როცა მოხდა ვარდების რევოლუცია, მაშინ ახალ მემარჯვენეების პოზიცია თქვენ კარგად იცით, ჩვენ საქართველოს უკან წავედით, იმიტომ რომ იმ პარლამენტში იყო ძალიან მრავალფეროვანი სპექტრი.
ეხლაც გავაკეთეთ რას გულისხმობთ ბატონო, ანუ უკან შევარდეთ უკან წავედით დემოკრატიის ხრივ, წავედით უკან რეალურად რა, იმიტომ რომ ერთმართველობა წამოვიდა ქართული ნაციონალური მოძრაობიდან, მერ წამოვიდა ერთმართველობა ქართული ოცნების ხრიდან, ამათ შორის გაკრებიდან გამომდინარე, ეხლა გვოდის ის დრო, რომ ქართულ პარლამენტში, ანუ ქართულ პოლიტიკაში მოვიდეს მრავალფეროვანი სპექტრი. მე პირადად ვიშურებდი, რაც უფრო მრავალფეროვანი იქნება ეს სპექტრი, უფრო კარგი იქნება სახელმწიფოს განვითარებისათვის და რადგან ემოციონულობა გვაქვს ახლა ისეთი, რომ ძალიან რთული იქნება 5%-იანი ბარიერი არის, არ არის ეს 100% მარტივი 5%-იანი ბარიერის გადალახვა, ჩვენ გამოსტილი გვაქვს ახალ მემარჯვენეებს ეს ჩვენ თავზე. ამიტომ ფიქრობთ, ახლა ამიტომ ფიქრობთ, რომ რაც შეიძლება გარემარტო გაერთიანება, კოალიციური გაერთიანება, არამედ გაერთიანება მაჟორიტარების საკითხშიც. შეიძლება აქ მოხდეს პრაიმერები და ოპოზიციურმა სპექტრმა მოახერხოს ის, რომ კონკრეტულ რეგიონებში, რადგან ესენი თავაზობენ ასეთი თამაშის წესს, არასამართლიანია კი ბატონო, მაგრამ სხვა გზა არ არის, ამ უნდა შევიდეთ არჩევნებში, უნდა წარმოადგინოთ პარტიებმა ის ღირსეული ერთი ოპოზიციურმა პარტიებმა წარმომადგენელი, რომელიც იბრძოლებს იქ და ერთმანეთს ხმებს არ წავართვებს. ასეთ სიტუაციაში მოსალოდნელია ის, რომ ხელისუფლებამაც და ნაციონალურმა მოძრაობამაც დაკარგოს ის 75-ი მანდატი. ანუ ოპოზიციურ პარტიებს მოძრაობის მიღმა გულისხმობთ? აი კოალიციას ცეხლას. აი როგორ არის, იცით, ნაციონალურ მოძრაობას ხელისუფლებას გონია, რომ პირველ მეორე ტურში გავლენ ისინი, როგორც ამისინი ხო რა. ესე მოძრაობა მაგნიშა რომ არ შევა კოალიციაში ერთ-ერთ პარტიას. არა, არ შევა, ვიცით რომ არ შევა, მაგრამ მაჟორიტარებს ხო დააყენებენ? კი ბატონო, ნუ ალბათ. ქართული ოცნებას ხო დააყენებს მაჟორიტარებს. ისინი ფიქრობენ, რომ სხვა სპექტრი, რაც უფრო გაშლილი იქნება ეს სპექტრი მაჟორიტარების ხრივ, მაგალითად 10 კანდიდატი რო იქნება მაჟორიტარი, ხო? იქ ორი გადის, პირველი და მეორე ტურში, ხო? ჩვენი პოზიცია ასეთია და ახალი მემარჯვენეები ამას გაახმოვანებენ, რა თქმა უნდა, დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ მიმდინარეობს ამაზე ოპოზიციურ სპექტრში საუბარი, რომ შევძლოთ 5-7-8 პარტიამ დაუპირისპიროთ ერთი ძლიერი დეპუტატი და ეს დეპუტატი მოხდეს მეორე ტურში. მიხვდეთ რის თქმა უნდა? ამ ასეთ გათამაშებაში შეიძლება რომ მიიღოთ დადებითი შედეგი. ბატონო, ბატონო საუბრობს. შესაძლოა იყოს ეს საინტერესო იგივე ლეიბორისტული პარტიისთვის. ქვეყნისთვის უნდა იყოს ეს აზრი. თუ კი მიიღებენ პარტიები. რადგანაც ჩვენ რეალობა გვაქვს ისეთი, რომ მაჟორიტარული სისტემა, ეს მახინჯის სისტემა რადგან რჩება, იძულებული ვართ ამ თამაშის წესებში. ეს ის მაგერ სამირჩებოთ, ანუ გაზრდილი მაჟორიტარებით. ო, ზოგან შემცირებული. იძულებული ვართ. ხო, ეს ის მაგალითი. იძულებული ვართ ავყვეთ ამ თამაშის წესებში, შესაბამისად, რაც ბატონმა ვანომ თქვა, რომ ოპოზიციური პარტიებმა წარადგინოს ერთი კანდიდატი, არ არის საზრისგან შორს, რადგანაც ზუსტად ამით იქნება შესაძლებელი რეალურად პირველ ტურში ხელისუფლება ვერ მოიგებს და თუ ხელისუფლებას მიყვება მეორე ადგილზე ნაციონალური მოძრაობა, ლეგიტიმაციის თვალსაზრისით საზოგადოებას მეორე ტურში ვერ გამოიყვან და როგორც გამგებლის არჩევნებზე მოხდა, გამგებლის არჩევნები მოიგო მეორე ტურში ქართულმა ოცნებამ, ნაციონალებს სხვა ოპოზიციური სპექტრი არ აღარ დაყვა. პირობებში ალბათ უფრო გართულდება მეორე ტურში. შესაბამისად, თუ ჩვენ შევძლებთ და პარტიები შეძლებენ საერთო კანდიდატურებზე შეთანხმებას, მაშინ იზრდება შანსი, რომ პირველ მეორე ადგილებზე გავიდეს არა ოცნება ნაციონალები, არამედ ის შერჩეული კანდიდატი და სხვა ნებისმიერი მეორე, შესაბამისად ეს ზრდის ალბათობას, რომ ის 75 მანდატიდან მათმა 9-ზე მეტი დაკარგონ. ამ შემთხვევაში ჩვენ უკვე პარლამენტში მრავალფეროვნება გვექნება, ეგ მახასიათებელი ევროპული ქვეყნებისთვის, რომლებმაც წარმატებას მიაღწიეს, რადგანაც ერთ პარტიაში არ იქნება ხელში ერთიანად ძალაუფლება აღებული, ის იძულებული იქნება საზოგადოების ყველა ფენის ინტერესი გაითვალისწინოს, რადგანაც პარტიები წარმოადგენენ საზოგადოების სხვადასხვა ფენებს და შესაბამისად, რადგან მეტი ადამიანის აზრი იქნება გათვალისწინებული, ქვეყანასაც უფრო ეშველება და საზოგადოებას იგრძნობს. კოალიცია ოპოზიციაში გამართლებს თქვენი აზრით, თუნდაც პარლამენტში შეიძლება. ჩვენ გვაქვს ახლა რეალობა საარჩევნო კოდექსსა, რომელიც შეიძლება თემ არ დავაბნიოთ მომხდარი ლეიბორისტული პარტია არასდროს ბლოკებში და კოალიციებში არ შედის. აქ არის მხოლოდ მაჟორიტართან დაკავშირებული მოსაზრება. ხო, ეგ არის ესეთი ესე თემაზე ვსაუბრობთ, რომელიც ნაკლებად საინტერესო არის საზოგადოებისთვის. ეს არის შიდა პოლიტიკური კულუარები პარტიების გადასაწყვეტი, რომელიც გადაწყვეტილებს შემდეგ უნდა გავაცნოთ საზოგადოებას და ჩვენ არ უნდა ვისაუბროთ ახლა რას შეიძლება უკნათ. ერთი საკითხი, ერთი ფაქტია, რომ ჩვენ გვაქვს ეს რეალობა, ჩვენ ამ რეალობის ფარგლებში არის დიდი საშიშროება, რომ
გამოიყენონ ადმინისტრაციული რესურსი, მოხდეს ზეწოლა და სხვათა შორის მე ამაზე ხვალ უფრო დაჭრილებით ვისაუბრებ პირად ფაქტზე 11 საათზე ბრიფინგზე ადგილობრივი თვითმმართველობის მხრიდან არსებულ ზეწოლაზე გირჩის ოფისში. რა ხდება, იქნებ გითხარ? არა, ამას დეტალებზე ხვალ 11 საათზე ვისაუბრებ და ხვალ გახდება ცნობილი ყველასათვის. ასევე აუცილებელი არის, რომ არასამთავრობო ორგანიზაციებმა, რომლებსაც ძალიან დიდი გამოცდილება აქვს საერთაშორისო ორგანიზაციებმა, ჟურნალისტებმა, პოლიტიკურმა პარტიებმა, რომლებიც არ არიან მომართული მარტო იმისკენ, რომ რაღაც ქულები დაიწერონ თავიანთ უფროსებთან, ცენტრალურ ოფისებთან და ყველამ იმუშაოთ ამ საკითხებზე, რომ მაქსიმალურად გამოავლინოთ ადგილობრივ თვითმმართველობებში, სხვადასხვა საჯარო დაწესებულებებში, ვინ გავაშვებულებაში, ვინ ჩაერთვება, ვინ არ გავა, ვის შეაშინებენ. ხო, აი ამაზე უნდა იმუშაოთ, რომ ეს რეალობა ჩვენთვის მაქსიმალურად. აი თუნდაც რაზეც ჩვენ საუბრობდით, თქვენ აღნიშნეთ, რომ შესაძლოა ამ ეტაპზე არ იყოს მაყურებლის საინტერესო, თუმცა მე ვერ დაგეთახმებით, მე ფიქრობ, რომ რაც უფრო მეტი საუბარი იქნება ამის ირგვლივ. აი საუბარია, მაგრამ ჯობია მაყურებელს მე კონკრეტული გადაწყვეტილება გავაკეთო. ისე როგორც კონკრეტული პროგრამა. არა, საკი, მე მიუკაცრავად, იმიტომ წამოწიე, რომ უიმედო მდგომარეობა არ არის. არის გზები რუსის საშუალებითაც შეიძლება მეტი შედეგი და ქვეყანა განვითარების გზას დაადგეს. არის ოპოზიციური ქართულმა ოცნება უნდა დაკარგოს ხელისუფლება და ისინი უნდა გადავიდნენ ოპონენტების ხო გამორიცხულ ავტომატურად არის მეტი ოპოზიცია. არა, გამორიცხული უშენკოს ბედი გაიზიაროს ამ ხელისუფლებამ, რომელმაც 5%-იც კი ვერ აიღო. ეგ გამომდინარე იქიდან, თუ მათ გაყალბების შესაძლებლობა არ მიეცემა და ხელურმა ახსნა, რომ არის ბევრი ფაქტორი, რაც დაიცავს გაყალბებისგან არჩევნებს, საზოგადოების განწყობა იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ მათმა შეიძლება ბარიერის გადალახვის პრობლემა დაუდგეთ. თავარი აქტიური იყოს საზოგადოება. ნუ არ არის თავარი საზოგადოება, რევანშისტულადა გაყალბება, ოდნავი ბიძგი და ის დაიძრობა და მივა არჩევნებს და მაშინ არაფერი მათ არ უშვებს. ქართული მოწნება შეძლო კიდე ამ 80 წელიწადში, რომ პოლიტიკოსების ნდობა თითქმის უტოლდება ნულს და ჩვენ ყველანაირად უნდა ვეცადოთ, აი კონკრეტულად საქმეებით გადაწყვეტილი პრობლემებით, რომ ადამიანებს კიდე დავაჯეროთ, რომ არიან ისეთი პოლიტიკური ძალები, ისეთი პოლიტიკოსები, რომლებიც ამ რეალობას შეცვლენ და პოლიტიკას გახდიან საქმეთ, რომელსაც შეუძლია პრობლემებს მოგვარება და პოლიტიკა არ დარჩება, პოლიტიკა არ იქნება პოლიტიკის თემა. თუმცა ამ წუთში თქვენ ინტერაქტივის მაყურებლის დიდი ნაწილი არ გეთახმებათ, გადაცემის ბოლოს შეიცვალა ინტერაქტივის მონაცემები, 42% თვლის, რომ იკლო ხელისუფლების რეიტინგმა, 58% თვლის, რომ არა. რატო გეცინებათ მაგას? წერამდე თქვენი გამოკითხვა გამახსენდა, არ ამგონია თქვენ ჟურნალისტი დავალებით გაგეშვათ, რომ ნეგატიური მასალა მომიტანიო. თქვენ გაუშვებთ ჟურნალისტს, რომ რეალური სურათი მოეტანა და იქ 100% იყო ნეგატივი, ერთი კაცი ალბათ ვიღაცის ბიძა იყო, ის არ არის უფლება გადაგაცმოს ჩვენი. თქვენი გამოკითხვა. არა, ეგ ის არა, კი, რა თქმა უნდა. არა, მაგის დარწმუნებული ვარ, რომ მას სწორად პირველი გამოკითხვა არის რეალური სურათ. ერთი კაცი კი არ ამბობს, ვინც ადევნებს ჩვენს გადაცემებს, თვალს მიხვდება, რომ სამწუხაროდ ალბათ, იმიტომ რომ მე ამგონი არა, ხა ეს ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება. მოსახლეობის აზრი ნეგატიური დამოკიდებულება ყოველი გამოკითხვის მე, ანუ ყოველი გადაცემა იზრდება სამწუხაროდ, ვინც სა გვადევნებს თვალს ამას და ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებაზე საუბრობი და აი ნათელი მაგალითი არის ახლა რომელი 58%-ია ადამიანები რომლებიც დასაქმებულები არიან კორპორაციული სახელმწიფო ფული ხარ ესაა ზუსტად აი ამას უნდა ვიბრუნოთ არა უფასო ინტერაქტივი ამას უნდა ხო არა ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება არ გულისხმობს ინდამაინც რაღაცას ხარჯვა მესმის უბრალოდ ბატონ სამსახურში ზარების რაოდენობა თუ არის დაფიქსირებული კი და გადაცემის ბოლოს ეს მონაცემები ყველა ინახება აჰა კარგი, დიდი მადლობა, დავასრულოთ. დიდი მადლობა. უცვლელია ინტერაქტივი გადაცემის ბოლოს 42% მაყურებლის თვლის, რომ ნეტავ ასე იყოს გამიხარდებული. რეიტინგი 58%. კარგი ხელისუფლება გვყავს. ბანო კაპანაძე, თემურ სამსიშვილი, Samsung Google, მადლობთ კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა და მადლობა თქვენ რომ გვიყურეთ მომავალ 4 შაბათს კვირის მთავარი თემით შევხვდებით ნახვამდის. ნახვამდის.